პირველი პოლიტპატიმარი ქალი ბოლო 30 წლის ისტორიაში. თავს ვერ ვაკონტროლებ, მეტი. ზია ამაღლობელის გზა შუახევის სოფელ ჭვანადან, მშობლიური სახლიდან გარდაბნის სოფელ მთისძირამდე, ქალთა ციხემდე. ჩემთვის არის მზია უკვე რაც რო იყო 100ჯერ მეტი ადამიანი. 100ჯერ მეტი ადამიანია. იცი რა ამაყი ვარ? მე ვერ გავაკეთე ის, რაც მზიამ გააკეთა. ასლან აბაშიძის რეჟიმიდან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმამდე. მოვიდა პოლიცია და გვითხრა, რომ ინფორმაცია აქვთ, რომ ვართ ნარკოტიკული თხრობის ქვეშ და დაგვაკავეს მე და მზია. ჟურნალისტის ორი პატიმრობა, ორი განსხვავებული ბრალი, ერთი მოტივი. ეს მედია გარემო ბევრად უფრო უარესია, ვიდრე ოდესმე ამ ქვეყანაში ყოფილა. რამდენი სილა მოხვდათ გებუაძეს დამოუკიდებელი მედია გამოცემა ბათუმელებისგან? ოთხი პოლიციელი აკავებდა მას, რომ გადაეყვანა და ამ დროს ირაკლი გებუაძემ სახეში თვალის არეში ჩაარტყა წიხლი. ეტკინა თუ ეწყინა? მიგძენი ტკივილი და ვიყავი ძალიან შეურაცხყოფა. ისეთი ხმა იყო დათქმის შემდეგ, მაგ ფაქტის შემდეგ დაიშალა საერთოდ აქცია. სილის გაწვნა სამართალდარღვევა თუ დანაშაული? ამიტომ შეურაცხყოფისთვის პატიმარი არსებობს მხოლოდ მზია ამაღლობელი, რაც არის სირცხვილი იმ სახელმწიფოსთვის, რომელსაც აქვს პრეტენზია ცივილიზაციაზე. ბატონმა დრებუაძემ კი იცის, ზუსტად იცის, რომ ეს არის ყველაზე მძიმე შემთხვევა შეურაცხყოფის სფერო და სწორედ ამიტომ მყვირის იქ, რომ სისხლით დავიჭერე. დაქოთის მიზეზებისათვის გამოყენებული იქნეს პატიმრობა, ბრალდებულ მზია ამაღლობელს არაკვალიფიციური მოსამართლე. სისხლის სპეციალიზაციით არ აქვს ჩაბარებული გამოცდა. სანქცირებული მოსამართლე, სისტემის ერთგული მოსამართლე. სახელმწიფოს მთელი ვერტიკალი ერთი ქალის წინააღმდეგ. მზია ამაღლობელს, რომელიც მსხვერპლი არ არის, რომელიც კონკრეტულ დაკვეთას ასრულებდა, როდესაც შეურაცხყოფა მიაყენა პოლიციას. 44 წამიანი ვიდეომტკიცებულება და უკლებლივ ყველა მოწმე პოლიციელი, უკლებლივ ყველა ცრუ მოწმე. უარი თქვა. უარი თქვა რაზე, დაცვაზე? დიახ. უფრო მე რაში. კარგი. ხელმონკილი ვარ წამოვიდე წყალს თქვენი ხელით მალე მივიდი. არა, მოხსენით და დაიეთერეთ. ცივი გინდათ თუ თბილი ქალი მეთქი. დავიმეორებ სიტყვები ბოდიშს მოგიხდით საზოგადოებას, ბოზებო და ასე შემდეგ. ასე იძახა? ექვსი პოლიციელიდან ნიღბიანია ხუთი. ზანებებს აძლევდნენ, რა უნდა გაიკეთებინა? რატომ და როგორ იკერება საქმე, რომელიც ისედაც პირდაპირ ეთერში გადაიცა? ნახეთ აქ. ყველაფერი მზია ამაღლობელის საქმეზე. მზია ამაღლობელი მიხეილი. დაბადების თარიღი? 13 1975. საქართველოს მოქალაქე ბრძანე. განათლება? უმაღლესი. დასამართლავი ხო მართლა? არა. ოჯახური მდგომარეობა? მხოლოდ ნახევარი. თქვენ ბრალი გედებათ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში, რაც გულისხმობს პოლიციელზე თავდასხმა პოლიციელის სამსახურებრივ საქმიანობასთან დაკავშირებით. აღნიშნული მუხლი და დანაშაული სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ვადით 4-დან 7 წლამდე. და ეხლა მოგმართავთ შეკითხვით, ქალბატონო მზია, ცნობთ თუ არა თავს დამნაშავედ წარდგენილ ბრალდებაში? არა, არ ვიცნობ დამნაშავედ, თავს უკანონო პატიმრად მიიჩნევ. საბედნიეროდ ჩვენ სამშობლოში დიქტატურა საბოლოოდ ფეხი არ მოუკიდებია და მჯერა მეც და სინათლე ყველა პატიმარი შეძლებს ჩვენს დანაშაულების დამტკიცებას. შევწყვიტე. მზია ამაღლობელი შუახევის სოფელ ჭვანეში დაიბადა. ამ სახლში გაატარა ბავშვობა. აქვე დაამთავრა სკოლა. ჩემთვის პირადად მზია არ არის მარტო მამიდა. არ არის მარტო მამაჩემის და, რადგან მზია არის ჩვენთვის აი ყველაფერი, ჩვენი იდეალია. მე 40 წლის გავხდები მალე და მუდმივად ვცდილობ, რომ რაღაცნაირად მზიას გული მოვიგო, რაღაცა რიდი მაქვს მისი, იმდენად დიდი სიყვარულის განცდა მაქვს, იმდენად დიდი მოწიწება და რიდი მაქვს მისი, რომ ამას ისე სიტყვებით ვერ გადმოგცემ. ანუ ესე მზია, როდესაც უკვე სკოლა დაასრულა, ხო, ჭვანაში? კი, სკოლის ფოტოალბომის სურათია 91-ში, როცა სკოლა დაასრულა მზია. ეს მის გაფორმებულია? კი, მისი ხელნაწერია, ჩემ საყვარელ დედმამა. კარგია, კაი მოგონებები. წიგნების კითხვა გვყავდა ძალიან. წიგნებს საკვანთან დაჭიროდა და იყო. ხო, თვითონ ბაღჩაში წავიდოდნენ და მზია ჩვენთან რჩებოდა აკვანთან. კანდიდატის სტატუსი რომ მივიღეთ, ის დღე იყო, არ ვიცი. მაგ აგენტობაზე. ბედნიერება მოვიდა, აი როგორ ეკავდი, მართლა კი, მა კი და ჩვენ ამას მივაღწიეთ, ხო? ძალიან ბედნიერი დღე იყო ის და მზიაც ბედნიერიც იყო იმ დღეს და აუცილებ ყველაფერი შეიცვალა. მზია ამაღლობელმა დაკავების წუთიდან შიმშილობა დაიწყო. ოჯახმა ამის შესახებ ტელევიზორით შეიტყო. ემოციები იქ პრესკონფერენცია რო იყო მაშინ. გავიგე, აი როგორ იყო ეს ჩავიკეცით. თითქოს ცა ჩამოგვექცა, იმიტომ რომ ვიცოდით რომ უკან არ დაიხევდა მზია და ამ ყველაფერს მისი ხასიათის გამო ვიცოდით რომ ამას არ შეწყვეტდა. და პლუს ყველაზე მეტად ამას ამძიმებდა ის, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა რომ ვიცი როგორი იყო. კი. მეორე, რისიც ოჯახს ყველაზე მეტად ეშინოდა, იყო მზიას მტკიცე ხასიათი. პირველად დამირეკა სადღაც ორ კვირაში დაჭერიდან. რა გითხრა? აი მაშინ როცა შიმშილობდა. როგორ ხართ? ბავშვები როგორ ყავთ? არ მოწყდათ ყოველდღიურ ცხოვრებას, წადით სამსახურებში იარეთ. გაუფრთხილდით ერთმანეთს. ერთმანეთს გაუფრთხილდით. მეტი არაფერი. მე კარგად ვარ, ჩემზე არ ედარდოთ. აი რომ დავიწყეთ საუბარი, რომ გთხოვ შეწყვიტე შიმშილობა, გთხოვთ, არ დაგვასრულებინა წინადადება, გთხოვთ ამ თემაზე არ მესაუბროთ. მე უკვე გადაწყვეტილი მაქვს და ძალიან გთხოვთ ამ თემაზე აღარ დამლაპარაკოთ. ვფიქრობ, ეს იყო პასუხი იმ უსამართლობისა, რაც გადაიტანა და არა იმის გამო არ შიმშილობდა ეგ მთელი 40 დღემდე. რომ ვიღაცა ციხიდან გამოეშვა. არა. ეს იყო მისი პროტესტის განცდა სიბრაზის განცდა. სიმწარეზე, უსამართლობაზე და იმ ყოველდღიურობაზე, რაც ეხლა დღეს ხდება ჩვენს თავს. მზია ამაღლობელმა 38 დღე იშიმშილა. პროტესტი კლინიკაში შეწყვიტა მხოლოდ მას შემდეგ, რაც ოჯახმა შეუთვალა, რომ ისინიც შიმშილობას დაიწყებდნენ. აი როცა შიმშილობა შეწყვიტა, ცოტა ამავისუნთქეთ, ცოტა. ის ვიცოდით მაინც, რომ არ მოკუდებოდა და ცოცხალი იქნებოდა. მზიამ სამი ძმიდან ერთი ახალგაზრდამ დაკარგა. თვითონაც ჯერ კიდევ სტუდენტმა იქიდან მოყოლებული აიღო პასუხისმგებლობა ჯერ ძმისშვილების, შემდეგ მათი შვილების განათლებაზე. ყველა ოფისში გავიზარდეთ თითქმის. მეც, ჩემი და-ძმებიც, მისი მეგობრის ბავშვებიც, ბათუმელების ოფისში გავიზარდეთ. უნივერსიტეტიდან მივდიოდით რედაქციაში, იქ ვეცადინეობდით, იქ ვსწავლობდით და საღამოს მივდიოდით ალბათ სახლში ხამის გასაფრთხილად. ანუ ჩვენ ველოდებით ახალ ფარას, ხო, ახალ რუსულ კანონს, რომელიც გვიპირებს, რომ გაგვაჩუნოს, გაგვაჩეროს, გაგვანადგუროს, მოგვაშთოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქართველი ჟურნალისტები, ქართული ჟურნალისტიკა ამ გამოწვევასაც გაუძლებს. მოდი ნიუსი, არ გაჩერდება, სადაც ხალხია იქ უნდა. გოგო, რა გოგო? აი მე ძალიან იდარდა და ეხლა მე მგონი გაბრაზებული არ ვიცი. აქ და მზიას ოთახში იყო და მზიას გოგო იყო რა. მაშინ ნიუსი არ ყავდათ, როცა მზია ამაღლობელმა ეთერ თურაძესთან და თედო ჯორბენაძესთან ერთად გაზეთ აჭარა პიესიდან წამოსვლა გადაწყვიტა. ისინი ჟურნალისტიკას სხვაგვარად ხედავდნენ და ასლან აბაშიძის ბათუმში ნამდვილი კრიტიკული გაზეთის დაარსება გადაწყვიტეს. აბაშიძის გავლენისა და შეუზღუდავი უფლებების პირობებში დიდ გამბედაობას ახალგაზრდა ჟურნალისტებისგან არავინ ელოდა და გაზეთის დაფუძნებისთვის ხელი არ შეუშლიათ. პრინტერი არ გვქონდა ვთქვათ და პროცესორს მოვხსნიდით და მიგვქონდა სტამბაში. ქალაქის მეორე ბოლოში ხელით გავდიოდით, თედოს მიქონდა ხოლმე ეს პრინტერი და ასე ვაკეთებდით, უშვებდით გაზეთს და ასე ვხუმრობდით ხოლმე, პერიოდულობას ვერ ვიცავდით. პირველი ტირაჟი გამოვიდა 300 ნომერი, პერიოდულობას ვერ ვიცავდით და ვამბობდით, რომ გამოდის, როცა გამოდის. ყოველი ტირაჟი სავსე იყო ადგილობრივი ავტოკრატის მამხილებელი მასალებით. რედაქცია უძლებდა ფიზიკურ ანგარიშსწორებას ჟურნალისტების მიმართ, ტექნიკის არაერთხელ დაზიანებას ხელისუფლების მხრიდან. ბოლოს ასლან აბაშიძეს მოთმინების ფიალა აევსო და გაზეთი დახურეს. 2003 წელში დაგხურეს სახელწოდების გამო თითქოს და ვიღაცის სახელწოდება მოვიპარეთ, გვიჩივლეს სასამართლოში, ჩვეულებრივი ტრიუკი იყო, როგორც ხდება ხოლმე რა. და გვითხრეს, რომ ეს სახელის გამოყენების უფლება არ ქონდა და გაგვაჩერა სასამართლომ. ხელახალი რეგისტრაცია სხვა სახელით ბათუმში შეუძლებელი გახდა. ამიტომ გაზეთი ბათუმელების დაფუძნება თბილისში მოუწიათ. მაშინ დონორების არსებობაც არ იცოდნენ, მათ თვითონ იპოვეს. პირველი ფონდი ღია საზოგადოება გამოეხმაურა და ელემენტარული ტექნიკა შეუძინეს. რაც უფრო პოპულარული ხდებოდა გაზეთი, მით უფრო აწუხებდა ის აბაშიძის რეჟიმს. ერთხელაც სტამბასთან მორიგი ტირაჟის ბეჭდვას ღამით მანქანაში ელოდებოდნენ. და ამ დროს მოვიდა პოლიცია და გვითხრა, რომ ეჭვი აქვთ, რომ ინფორმაცია აქვთ, რომ ვართ ნარკოტიკული თხრობის ქვეშ და დაგვაკავეს. მე და მზია ვიყავით მარტო. გზად დაკავებულებმა კოლეგასთან და ერთ-ერთ საელჩოსთან დარეკვა მოასწრეს. როცა ნახევარ საათში პოლიციას მათი გამოშვება მოუწია, შენობასთან მედია უკვე მობილიზებული იყო. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა, არავითარი ნარკოტიკები და დაკავება, ჟურნალისტები ჩვენთან ინტერვიუსთვის იყვნენო. თუ არქივს ვნახავთ, ჩვენ მუდმივად წერდით პოლიციაზე, რომელიც არ ღვევს ადამიანის უფლებებს. სამწუხაროდ ესე არის, მაგრამ ყველაზე უარესი სიტუაცია პოლიციაში არის ახლა. ანუ ახლა გაბედეს, რომ იმის გამო, რასაც ვაკეთებთ, დაიკავებინათ ჟურნალისტი, ხო? აქამდე პატიმარი ჟურნალისტი და მით უფრო ქალი პატიმარი ჟურნალისტი არ ყოლია. გაძეძგილია ეს ნომრები პოლიციელების კრიტიკით, სხვათა შორის ახლაც არიან თანამდებობებზე ადამიანები პოლიციაში, ვისაც მაშინ ვაკრიტიკებდით, მაგრამ მათ არ გაუბედიათ მაშინ, რომ აი ეს რაღაცა პერსონალურად გადაეწყვეტათ, ვინ უნდა დაეკავებინათ სისხლით და ვინ არ უნდა დაეკავებინათ. სისტემა არის ყველაზე უარესი, ვიდრე ჩვენ გვინახავს ჩვენ ცხოვრების განმავლობაში. ყველაზე სასტიკი სისტემა ეხლა არის შექმნილი. იმ სისასტიკეზე, რომელსაც პოლიციური რეჟიმი მოქალაქეების მიმართ იჩენს, ბათუმელების გვერდებზე დღესაც ბევრი იწერება და ხშირად ამ მასალების მთავარი გმირი ქალაქის მთავარი პოლიციელი ირაკლი დგებუაძეა. არაერთი შემთხვევა იყო, რომელზეც წერდა ბათუმელები, რომელსაც ვაშუქებდით ჩვენ, თუ როგორც ალადობდა ირაკლი დგებუაძე, ბათუმის პოლიციის უფროსი მოქალაქეებზე. მათ შორის იყო ერთ-ერთი რუსული გემის საწინააღმდეგო აქცია ბათუმში, რაც გაიმართა 2023 წლის ზაფხულში. აი ეს სტატია მაგალითად ამ ამბავს ასახავს, კადრში რაც ჩანს ფოტოზე, ეს არის პარტია დროას ლიდერი ბათუმში და სწორედ ის გახდა ძალადობის მსხვერპლი. ოთხი პოლიციელი აკავებდა მას, რომ გადაეყვანა და ამ დროს ირაკლი დგებუაძემ წაქცეულ გენრი დოლიძეს სახეში თვალის არეში ჩაარტყა წიხლი. კიდევ ერთი შემთხვევა, რაზეც ჩვენ ვწერდით, ეს იყო მოქალაქე კახა გურგენაძის შემთხვევა, როცა მოქალაქე ამბობდა, რომ პოლიციის უფროსმა დგებუაძემ კაბინეტში პისტოლეტი დამიმიზნა, ბესელიამ კი მაგიინაყვებოდა მაშინ კახა გურგენაძე. ერთად მოქმედებდნენ ფაქტობრივად. ერთად მოქმედებდნენ, კი. მაშინ ეს კახა გურგენაძე დაიბარეს პოლიციელებმა პოლიციის განყოფილებაში, სამმართველოს შენობაში და სთხოვდნენ ქვეყნის დატოვებას გაუგებარი მიზეზით, როგორც მოქალაქე ამბობს. ჩვენ მაშინაც ეს ხდება 2023 წელს. გრიგოლ ბესელია თავის თანამშრომელს უყურებდა, რომელსაც არ ვიცნობ და რეალურად მე მეკითხებოდა, შვილი ორი გყავთ ხომ? მესამეს ელოდებითო. ბავშვებს საერთოდ რატომ ეხებით მეთქი, ავნერვიულდი. მე არ შემომხედა, მერე ისევ განაგრძო ცინიკურად ბესელიამ. ისე იქნებ ავარია მოხდეს სადმეო. ანუ ამ კაცის, ამ მოქალაქის ცოლი ამ დროს იყო ფეხმძიმე, როცა ამაზე იყო მინიშნება პოლიციის დეპარტამენტის მაშინდელი ხელმძღვანელის მხრიდან. ესენი არ არიან სამართალდამცავები, ესენი არიან შეიარაღებული, ფორმირებული ბანდიტების დაჯგუფება. ბესელია დგებუაძე ბათუმში ეწევა კრიტიკული აზრის ანგარიშსწორებას და მათ ამის უფლება, როგორც ჩანს, ძალიან მაღლა მისცეს. როგორც მაშინ, როდესაც ასლან აბაშიძეს ნერვებმა უმტყუნა და დაუმორჩილებელი ჟურნალისტების მოშორება გაზეთის დახურვით გადაწყვიტა, პოლიციურმა რეჟიმმა ახლაც ვერ მოითმინა და კიდევ უფრო ბრუტალურად ამოქმედდა. ბათუმელებში საფუძვლიანი ეჭვი აქვთ, რომ მზიას უკანონო პატიმრობა იყო შურისძიება მათი საქმიანობისთვის. მზიას დაკავებამდე სულ რაღაც ერთი თვით ადრე პოლიციის უფროსი გამოცემის რედაქტორს დაემუქრა. ეთერ თურაძე ერთ-ერთ აქციას აშუქებდა, სადაც სამართალდამცავები ჩვეულებრივზე უხეშად იქცეოდნენ. ქართველი ვარ. ქართველი ვარ მთელი არსებით და გადაიწიე ხა რო გეუნებიან რა. გადაიწიე მე, გადაიწიე. იმ ღამეს დამემუქრნენ, რომ დამაკავებდნენ. მანამდე ბესელიამ იმავე დღეს დგებუაძეს ვუთხარი, რომ ის არის კორუმპირებული. იმავე ღამეს ვუთხარი და აუცილებლად გაიგებდა საზოგადოებას მათი კორუფციული. სქემების შესახებ და თვითონ დამემუქრა, რომ მე დამაჯარიმებდა და ჯარიმა მომივიდოდა სახლში. აი ეს იყო იმ ღამის, ეს მოხდა 16 დეკემბერს. 16 დეკემბერს. ერთვის თავზე მზიაც დააკავეს. მუქარის ასრულების დროც დადგა. ბათუმში უწყვეტი აქციების 53 დღე იყო. 53 დღე იყო უწყვეტად აშუქებდა პროტესტს მზიას გამოცემაც. მაგრამ პირადად ის ჩვეულებრივ ოფისში რჩებოდა. მრავალწლიანი წარმატებული პროფესიული საქმიანობის მიუხედავად, მზია ყოველთვის ჩრდილში იყო და მოკრძალებულად ცხოვრობდა, ყოველგვარი საჯაროობის გარეშე. მზია არათუ საჯარო პირი არ იყო, მისი კადრი არ არსებობდა მზიას დაკავებამდე, საჯარო კადრი ვიდეო რედაქციასაც კი არ გვქონდა, იმდენად ამ რაღაცებში არ მონაწილეობდა, არ სიამოვნებდა და არც გვქონდა. თქვენს თვალწინ ვიტო შეურაცხყოფას გვაგინებენ, გვაკურთხებენ. ტელევიზორში გავიგე ხმაური აქციის შესახებ, მაგრამ აზრად არ მომსვლია, რომ მზია იქ იქნებოდა, იმიტომ რომ მზია თითქმის არ დადიოდა აქციებს. რატო იჭერთ ეხლა? 11 იანვარს მზია აქციაზე მას შემდეგ გავიდა, როცა პოლიციამ მშვიდობიანი დემონსტრანტების მიმართ აგრესიული გახდა და რამდენიმე პირი დააკავეს. მათ შორის იყო მზიას კოლეგა და მეგობარი ციალა ქათამიძეც. გაიგო რომ დამაკავეს. გადაწყვიტა რომ მოსულიყო საშველად, იმიტომ რომ ვერ წარმოედგინა მოცემულობა, რის გამოც შეიძლება დავეკავებინა. ციალა პოლიციის წინ ქვაფენილზე სტიკერის დაკვრისთვის აიყვანეს, მიუხედავად იმისა, რომ ეს ქმედება ახალი, წარმოუდგენლად გამკაცრებული დამახინჯებული კანონმდებლობითაც კი აკრძალული არ არის. მან თქვა, რომ არ დატოვებდა ციალა ქათამიძეს მარტო, როდესაც შეიტყო, რომ ის დააკავეს და ზუსტად იგივე აქტი განახორციელა მან, რის გამოც დააკავეს ციალა და მზიამ ის იგივე სტიკერი გამოართვა ვიღაცას აქციის მონაწილეს და გააკრა აი ამ დანაყოფის პოლიციის დამხმარე შენობას გააკრა. მზია ამაღლობელს ბათუმელების მენეჯერს აკავებენ, მზია ამაღლობელი დააკავეს. მზია ამაღლობელი დააკავეს ამ მზია ამაღლობელი დააკავეს ახლახან. მთელი ოჯახი გავჩნდით იქ. ეს მოხდა სადღაც 10-15 წუთში ყველა იქ ვიყავით. სავალდებულოდ დამიჭირონ და მაშინ მოხვიდეთ ყველა. კადრებში ისმის, რას ასახელებს ირაკლი დგებუაძე მზიას დაკავების მიზეზად. 150 მოგვიანებით პოლიციელები არკვევენ, რომ 150 მუხლით პირის დაკავების უფლება მათ არ აქვთ და გაყალბებულ ოქმს 173 მუხლით ადგენენ. ამტკიცებენ, რომ მზია პოლიციას სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა. სანამ რიგითები ოქმს აყალბებდნენ, პოლიციის უფროს დგებუაძეს დრო არ დაუკარგავს და დაკავებული მამაკაცების ჭკუის სწავლებას შეუდგა. დაკავებული ქალები ამის მომსწრეები იყვნენ. ირაკლი დგებუაძე როგორ სცემდა მალხაზ ირემაძეს. მალხაზი ოთხ ადამიანს ყავდა გაკავებული, ანუ ორს ეს ხელებით და ორს ზურგით. ერთხელ სახეში დაარტყა და მეორეჯერ მუშტი იმდენად ძლიერად დაარტყა, რომ აი კარი რო დამიკეტეს და ხმა კედელზე მალხაზის თავის მირტყმის ხმა გავიგონე. შესასვლელში კარებთან ფეხი დამარტყა და როცა შემიყვანა ორ ადამიანს ვეჭირი ესე ნიღბიანს და ყველა გამოვიდა, ესე დიდი ჰოლი იყო შესასვლელში და კარებიდან გამოვიდა ყველა ჩემი თანაქელაქელები, ანუ თანამშრომლები, თავისი თანამშრომლები და აყურებინა როგორ მირტყამს და როგორ ვიმოქმედ, ნუ თავი მიმარტყმევინა და რო მირტყამდა მაგ დროს ხო, აი რო მოძრაობდა, აი ვინც გვერდზე მედგა, წარმოიდგინეთ იმან გაწია რა. კი არ ჩაერთო, გაწია რო რას აკეთებ, მასწავლებელი ვერ მეთქი რო უთხარი, რავი, ორი იმდენი დაიმატა, შენი მასწავლებელიო და მაგალითად დაკავებული ეუბნებოდა, რომ მასწავლებელი ვარ, გთხოვ არ დამარტყა და მასწავლებლებს აგინებდა. აი ეუბნებოდა, რომ მაგალითად აი მსახიობი ვარ, არ დამარტყა და რავი, ახალი წელიც კი გვაგინა, გახსოვთ, აი ზემოთ თქვი, რომ აი ახალ წელს შევხვდით აქციაზე თქო და ირაკლი დგებუაძესაც მოუწია სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება იმ ჩვენთან ერთად. იმდენად ეზიზღებოდა ყველა ის ადამიანი, რომელიც აქციის მონაწილე იყო, რომ აი თითოეული ის დარტყმა, რომელსაც მალხას აყენებდა, ეკუთვნოდა აქციის ყველა მონაწილეს. გადადიოდა მედროშეს და მედროშეს ურტყამდა, მერე გადმოდიოდა, ეხა მედროშესთან ერთად მომიწია მე ორი დღე კაბეზაში და მედროშე ჩემ დროს დააკავეს და მედროშემ რომ მომიყვა, რომ გადადიოდა, გადმოდიოდა და იმხელა სიტყვებით ლაპარაკობდა, რომ აი მაგ პერიოდში მზიასაც ასმენინებდა ამ ყველაფერს რა და ის იმოქმედა ზეგავლენა, შემდეგ მასზე ზეწოლა ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, ჩვეულებრივად ადამიანი მე ვერ გავაკეთე ის, რაც მზიამ გააკეთა რა. ეს შეეფეთა მას პირდაპირ სახეში შემოჰკრეს და უთხრეს, რომ არავითარი სიტყვის თავისუფლება, არავითარი ღირსება, არავითარი თავმოყვარეობა, არავითარი კანონი არ არსებობს და ვერავინ ვერ დაგიცავს ძალადობისგან თუ გადაწყვიტეს. ასეთ ძალადობრივ გარემოში გაატარა მზიამ დაახლოებით ერთი საათი იქამდე, ვიდრე დაკავების უსაფუძვლობის გამო მისი გათავისუფლება გადაწყვიტეს. მზიას გამოსვლის მომენტში აქცია პოლიციასთან ჯერ კიდევ გრძელდებოდა, მაგრამ თანდათან დასასრულისკენ მიდიოდა. გადავწყვიტე, რომ ლაივები გაგვეთიშა, რადგანაც აქცია აღარ იყო, ისეთი მთავარ დასასრულისკენ მიდიოდა. ამ დროს გამოცვიოდა სწორედ პოლიცია და დააკავეს ის ორი ადამიანი მზიას გარემოცვიდან, ორი ადამიანი შეითრიეს. პირველად სწორედ გიორგი გაბაიძეს მივარდნენ, ის ზურგით იდგა და გაიტაცეს და ამან გამოიწვია პანიკა, ჭყლეტა, დაპირისპირება. ამ დაპირისპირებაში და ამ ჭყლეტაში მოყვა მზია, ჩავარდა, დაეცა და სასწრაფოს გამოძახებაც გახდა საჭირო, არ იყო მზია კარგად და შემდეგ ეს დადასტურდა კიდეც, რომ ექსპერტიზა როდესაც ჩაუტარდა, მას ჰქონდა მრავლობითი დაზიანება სხეულის სხვადასხვა არეში. განსაკუთრებით ხელებს იტკიებდა, ანუ მას ხელებზე უჭერდნენ, ათრიეს ამ პოლიციელებმა და აი ამ ჭყლეტაში იყო, როდესაც ჩვენ აღმოვჩნდით ორივე ერთად აი ამ პოლიციის შესასვლელთან. გაბაიძე გიორგი, ბრალი. მოაგინე პოლიციელებს, ხო? მე რო დამაკავა. პოლიცია რო იქცევა? როდესაც ეს სილა გააწრა, რა თქმა უნდა, დავინახე მხოლოდ ეს მომენტი, დავინახე. სიმართლე გითხრათ, ვიყავი შოკირებული, ელდა მეცა იმ წუთში, იმიტომ რომ მზიასგან მსგავსი ქცევა არასოდეს, რა ვიცი, და ხა აქ ადამიანები არიან აგერ ჩემს ზურგს უკან არაერთი ადამიანი, წლებია იცნობ მას, არასოდეს არ ყოფილა მსგავსი არაფერი. და საერთოდ არ არის აგრესიული ადამიანი, საერთოდ ძალიან გაწონასწორებული ადამიანია. აი წამებში დავიკარგეთ ყველა ერთმანეთისგან, იმდენად ხალხი ერთმანეთში აირია. ის რომ მზიას დაუწყეთ ძებნა, რომ რა მოხდა, ვერ გავიგეთ რეალურად რა მოხდა. მერე ვნახეთ მზიას ფეხსაცმელი, ჩემს ბიძაშვილს ეჭირა ხელში. ცდილობდა შეეწოდებინა და უთხრეს უარი. არ მიქონდათ ფეხსაცმელი, უნდოდათ რომ აი ესე ფეხში შველი ყოფილიყო და ფეხში შველი, გაშიშვლება გახდა ამ რეჟიმის, ამ ვთქვა მოძალადე დაჯგუფების რაღაც ერთ-ერთი მოთხოვნილება, რომ ადამიანებს აშიშვლებენ და ასე ამცირებენ. არ ვიცი მათ რა სიამოვნებას გვრით ეს, მაგრამ აი ეს გაშიშვლება რაღაცა ნაწილია მათი ეს სამუშაოს. ისევ ისე იყო. კადრებში, რომელშიც კარგად ჩანს, როგორ შეყავთ პოლიციის შენობაში მზია ცალი ფეხსაცმლით, კარგად ისმის ისიც, როგორ ამცირებენ მას, როგორ ემუქრება ირაკლი დგებუაძე. დაკავებიდან 20 წუთში სახალხო დამცველის წარმომადგენელი შევიდა, რომელიც მალე გამოვიდა და დადასტურებულად შევიტყვეთ უკვე, რომ მზიას მიმართ იქ არასათანადო მოპყრობას ჰქონდა ადგილი აფურთხა დგებუაძემ და ცდილობდა ფიზიკურ ანგარიშსწორებას და ძალიან ვცდილობდით, რომ ადვოკატები შესულიყვნენ დროულად. მაგრამ ვერაფერს ვერ გავხდით, პოლიციელებს ვეუბნებოდით, რომ ადვოკატები იყვნენ მოსულები, დავრეკეთ ცხელ ხაზზე, რამდენჯერმე პირადად მეც დავრეკე, ადვოკატებიც რეკავდნენ და არავინ პასუხს არ გვცემდა. მოგვმართეთ წერილობით იყო ეს, ანუ შუაღამე არის უკვე, 3 საათი, 4 საათი და აი ამას ეძახიან, რომ მოგვმართეთ წერილობით. ეს იყო ძალიან როგორ გითხრათ, დამთრგუნველი, როდესაც ასე აგდებულად ინსტიტუციები ასე აგდებულად, ასე მთელავენ ადამიანის უფლებებს. მე პირადად ვთხოვდი იქ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, რომ შეეშვათ ადვოკატები, იმიტომ რომ ჩემთვის, განსაკუთრებით ჩემთვის, მზიას იქ ყოფნა იყო ძალიან, ძალიან დიდი საფრთხის შემცვლელი, იმიტომ რომ მე. ზუსტად ვიცოდი რა ხდებოდა შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში, რას უშვებოდნენ დაკავებულებს და ზუსტად ვიცოდი, რომ იქ მზიას ყოფნა შესაძლოა ყოფილიყო საფრთხის შემცველი და სასწრაფოდ იყო მნიშვნელოვანი იქ ადვოკატების შესვლა. დაიფიცეთ ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე ღმერთის წინაშე, რომ მთელი შეგლებით იტყუდე მხოლოდ სიმართლეს და არაფერს დამალავთ. თქვენ უნდა ბრძანოთ, ფიცალ ღმერთი იყოს ჩემი მფარველი. ფიცალ ღმერთი იყოს ჩემი მფარველი. დამიდასტურებთ ხელმოწერით. ყოვლის შემძლე და ყოვლის მცოდნე ღმერთის წინაშე უკვე არაერთმა პოლიციელმა დაიფიცა, მაგრამ ნაცვლად იმისა, მთელი შეგნებით ეთქვათ მხოლოდ სიმართლე და არაფერი დაემალათ, ერთმანეთის მიყოლებით ცრუ ჩვენებები მისცეს. აი როგორ განმარტავენ იმ ფაქტს, რომ ადვოკატები მზიას დაკავების შემდეგ სრული 3 საათი ელოდებოდნენ პოლიციაში შესვლის ნებართვას. ქალბატონ მზიას არ გამოუთხოვს სურვილი, რომ მას დასწრებოდა ადვოკატი ან მოეწვია ვინმე პირი, მსგავსი მოთხოვნა მის მხრიდან არ ყოფილა. ასევე 3 საათი გავიდა, ვიდრე ოჯახს ოფიციალურად შეატყობინეს მზიას დაკავების შესახებ. 3 საათი რამ შეგიშალათ ხე? 3 საათში ხო ჩავედიან. ეგ არის პასუხი, გასაგებია. მზიამ გითხრათ, რომ არ საჭიროა ადვოკატი. არა. მან გასაგებად არტიკულირებულად თუ გითხრათ, რომ მას დაცვა არ ესაჭიროება ამ საქმეში. დიახ, ჩვენ შეკითხვაზე მან თქვა არა, უფრო მეტიც მე. წეღან არ გითხარით ესე, წეღან თქვით, რომ მან არც ის უთქვამს, არც ეს უთქვამს. ადვოკატს ეხლა უფლება განემარტა მას, 13 წნოს განემარტა ადვოკატს. ყველა უფლება, ესეც ერთ-ერთი უფლებაა ბრალდებულის, როგორც სხვა უფლება, ისე განემარტა. უარი თქვა. უარი თქვა რაზე, დაცვაზე? დიახ. უფრო გეტყვი რა შეჭი. კარგი, ქალბატონ მზია, ერთი არ. მზია ამაღლობელს დაკავების შემდეგ ირაკლი დგებუაძემ აგინა და აფურთხა. როგორც უკანონო პატიმარი იხსენებს, დგებუაძის აკრძალვის გამო მას დიდხანს არ აძლევდნენ წყალს და საპირფარეშოთი სარგებლობის საშუალებას. ჩემი დაკავების შემდეგ, ეგრეთ წოდებული დაზარალებული, რატომ უშვებით, ვთქვათ, ჩემს უშვებით ხო არა ჩემს ოთახში, სადაც მე არ შემომიშვია. ბატონო? არ შემომიშვია არც ერთხელ თქვენს ოთახში. შესაძლებელია ეს ყოფილიყო მაშინ, როცა თქვენ არ იყავით იმ ოთახში? იმ ოთახში თუ არ ვიყავი, ვიყავი გვერდით ოთახში, მოპირდაპირე მხარე, შესაბამისად დავინახავდი რო შემოსულიყო. მასაც გავიგონებდი. და თქვენ არც ხმაური გესმოდათ? არაფერი არ სადაც მე ვიყავი, ანუ როცა მაგინებდა, მაფუთხებდა. არც ფერი არ გამიგია, მსგავსი ფაქტი არ ყოფილა. წყალი არ გაგიგიათ თუ არ ყოფილა? არ ყოფილა და არ ყოფილა. აუკრძალა, რომ არ მოწოდებინა წყალიც ჰქონდათ და საფირფარეშოში გასვლის საშუალებაც ქალბატონმა მაიამ. რამდენი ხნის შემდეგ შეგიძლიათ მითხრათ და პირველ სართულზეც, რამდენი ხნის შემდეგ? პირველ სართულზეც, როცა მოითხოვეთ და მესამე სართულზეც, როცა აგიყვანეთ. ყველგან ჰქონდათ წყლის დალევის საშუალება და საფირფარეშოში გასვლის. საფირფარეშოში როდის გამიყვანეს? მე კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ როგორც მითხრეს გადმოცემით, პირველ სართულზეც და მესამე სართულზეც. დროებით მოთავსების ყველა შემთხვევაში გავყარებთ. ტყუილია ეს ყველაფერი. სიმართლეა ქალბატონ მზია, შეფასებებს შემდეგ ეტაპზე. აი ამ არა, არა, ზღუდომის დარბაზი დატოვეთ, ზღუდომის დარბაზი. სიცხელი თქვენ. ისე მეტი კი ყერბოკილი წინ დამადეთ თუ უკან? უკან. უკან. ტყუილი ხართ, ხო იცით რომ არ ვტყუივარ. ხელმორყილი რამდენი ხნის განმავლობაში ქონდა დადებული ქალბატონ მზიას თუ გახსოვთ? ალბათ 2 საათი. 2 საათი ოთახში ზედამხედველობის ქვეშ ზურგს უკან შეტვული ხელებით ქალბატონი მზიას ყოფნის რა აუცილებლობა დაინახეთ თქვენ, ვინაიდან ხო თქვენ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, უკანონო გადაწყვეტილებას ხო არ მიიღებთ? პირველ რიგში პირის უსაფრთხოებიდან გამომდინარე ხდება, როცა პირი არის დაკავებული, მიუხედავად იმისა, რომ შენობაში შესაძლებელია მზიას უსაფრთხოებიდან გამომდინარე ქონდა 2 საათი. ხელმოყრილი ედება როგორც პირის თავად დაკავებული პირის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ისე შენობის ოთახში მყოფი პოლიციელების უსაფრთხოებიდან გამომდინარე. დიახ, თქვენ მე ვახსენე ფანჯარა. ხელმორკილი შესაძლებელი იყო ფანჯრიდანაც გადახტობა მითხარ, მაგრამ ფანჯარა იყო დაკეტილი, დიახ, ხელმორკილი ხელს უჭრის, რომ ფანჯარა ეს არამც და არამც არ ემსახურებოდა მის დამცირებას, მას ხელი არ ეშლებოდა იმაში, თუნდაც ელემენტარული საჭიროებები წყალი იქნებოდა საპირფაშო ხელის მოწერის დროს, მას ჩემს კაბინეტში წყალი გამოვიტანე მაცივრიდან, დაგიდევით წინ და გითხარით, როცა დაგჭირდებათ დაიექნებით. დარბაზიდან ვინ საუბრობს? თუ საუბრობს სიზამავე გამოიჩინეთ, რომ აკრძალეთ. უკან შეტვული ხელები წყალზე. დატოვოთ სხდომის დარბაზი. დატოვეთ სხდომის დარბაზი. სულ მოძრაობა დატოვეთ სხდომის დარბაზი. დაიჯერეთ ხელმორკილი რო წამიდე წყალს თქვენი ხელით მალე მივიღებთ. არა, მოგხსენით და დაიერთეთ. თქვენ ძალიან კარგად დაინახეთ, რომ მაცივრიდან გამოვიტანე და იგიც კითხე, ცივი გინდათ თუ თბილი წყალი მეთქი. ბრძანებებს აძლევ. რა უნდა გაეკეთებინა? მათ შორის ოფიცრები. არა ხო მოყილის დადების და ჩხეტისას. მოყილდადებული გამოკითხეთ ბრალდებულის სახით? ხელის მოწერის დროს ფორკილი მოიხსნა. მარტო ხელის მოწერის. წვლის დალევის დროს და სამი მხარეში გასვლის. მადლობა. ერთადერთი, რაც ცრუ მოწმეების ჩვენებებში ნაღდია, მათი უაღრესად თბილი და მეგობრული დამოკიდებულება პროკურორებთან, რაც დამსწრე საზოგადოებისთვის სრულიად თვალხილულია. პირდაპირ უყურებ, როგორ უკრავენ თვალს ბრალმდებელს მისი მოწმეები. თავისუფლება პოლიტპატიმრებს! რეჟიმის პატიმრის საქმეში მთავარი სიყალბე მისი ბრალია. მზია ამაღლობელს სილის გაწვნისთვის, ანუ ფიზიკური შეურაცხყოფისთვის 353 პრიმა მუხლი წაუყენეს, რაც პოლიციელზე თავდასხმას გულისხმობს. არადა პატაკში, რომლის საფუძველზეც დაიწყო საერთოდ გამოძიება, თავდაპირველად სწორედ ასე ეწერა: ფიზიკური შეურაცხყოფა. ფიზიკურ შეურაცხყოფას კანონი მხოლოდ სამართალდარღვევად მიიჩნევს და დანაშაულად საერთოდ არ აკვალიფიცირებს. ბატონ ღებუაძეზე მოხდა თავდასხმა. ასეთი რამე წერია პატაკში. პატაკში ფიზიკური შეურაცხყოფა. მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. აქედან გკითხეთ, იმიტომ რომ მათ პროკურორის უნდა კითხებოდა თავდასხმა, მაგრამ პატაკში წერია, რომ მიაყენა ფიზიკური შეურაცხყოფა. ამ გამოკითხვის ოპში ბერდია ფერაძემ სადმე გითხრათ, რომ დგებუაძეზე მოხდა თავდასხმა. თავდასხმა ასეთი სიტყვა არ ყოფილა, მაგრამ მან აწერა ის მომენტი თუ რა მოხდა ზოგადად, რომ მოქაჩა ყუნწზე და ხელი გაარტყა, მარცხენა ხელი გაარტყა მარჯვენა ლოყისა და ყურის არეში. მადლობა. და არის მხოლოდ ცილის ერთი შემოლაწუნება, რომელიც არის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლის დისპოზიცია. ეს მუხლი გულისხმობს სიტყვიერ შეურაცხყოფას და სხვა შეურაცხმყოფელ ქმედებას. აი ყველას ვეკითხები ხოლმე მე უფრო თვალსაჩინოებისთვის. აი რომ შეეფურთხებინა რა უფრო მძიმე სანახავი იქნებოდა და ყველამ პასუხობს რომ რა შეფურთხება უფრო ცუდი ინციდენტი იქნებოდა. ეს არის კლასიკური შეურაცხყოფა. სხვა შეურაცხმყოფელი ქმედება, რაც გვაქვს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში. პატაკში არ წერია რომ მოხდა თავდასხმა. პატაკში წერია რომ მოხდა შეურაცხყოფა, რაც სხვა სამართლებრივი კვალიფიკაციის საფუძველია. ეს მუხლი საიდან გაჩნდა მზიასთან მიმართებაში, ამ მომენტის მოძებნა მინდა ეხლა თქვენთან. რომ დაავადება მიიღე. დაავადება არ მიმიღია. დაავადება არ მიმიღია, რომ მე პროსტო გავიგე რომ 353 პრიმა მუხლით იყო ფორმალურად დაკავებული, ფაქტობრივად. ფაქტობრივად იყო დაკავებული და ასევე პატაკის შინაარსიდან გამომდინარე პროკურორთან შეთანხმებით დავიწყეთ ამ მოქმედებას. ჩვენ გვაქვს ამ საქმეში წარდგენილი ასევე სწორედ იმ წუთებში აკეთებს განმარტებას ამ საქმეზე ბატონი ათა ბეგაშვილი და ისაც იგივეს ამბობს, რომ შეურაცხყოფა მიაყენეს პოლიციელს. ეკითხებიან რა მოხდა და ის პასუხობს შეურაცხყოფა მიაყენეს პოლიციელს. ყველა საუბრობს, რომ ზიამ შეურაცხყოფა მიაყენა, იმიტომ რომ დიახ, სილის გაწვნა მხოლოდ შეურაცხყოფასთან ასოცირდება. ამიტომ შეურაცხყოფისთვის პატიმარი არსებობს მხოლოდ მზია ამაღლობელი, რაც არის სირცხვილი იმ სახელმწიფოსთვის, რომელსაც აქვს პრეტენზია ცივილიზაციაზე. შეურაცხყოფა არის პატივის და ღირსების სფერო. ანუ მე შეურაცხყოფილი ვარ ამ ქმედებით თუ არ ვარ შეურაცხყოფილი. ანუ ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის ის კონკრეტული მუხლი იცავს პატივს და ღირსებას. მათ შორის შეურაცხყოფელი ქმედებაც იქ აზიანებს პატივს და ღირსებას, მაგრამ თავდასხმის ობიექტი, იმიტომ ვთქვი, არის სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ეს იმდენად მძიმე მოქმედება უნდა იყოს, რომ უნდა აზიანებდეს ან საფრთხეს ქმნიდეს სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაზიანების. და ჩვენ შემთხვევაში კი იცით, რომ ბატონ დრებუაძეს ნაკაწრიც კი არა აქვს და ვერც ექნებოდა, იმიტომ რომ სილის გაწვნა ამ ტიპის ქმედება არ არის. ამიტომ ბატონმა დრებუაძემ კი იცის, ზუსტად იცის, რომ ეს არის ყველაზე მძიმე შემთხვევა შეურაცხყოფის სფერო და სწორედ ამიტომ მყვირის იქ, რომ სისხლით დავიჭერო. გამომძიებელმა ლევან გოგმაჩაძემ პროცესზე აღიარა, რომ პოლიციელზე თავდასხმის მუხლი მან მზიას პროკურატურასთან შეთანხმებით წაუყენა. ეს ერთადერთი საშუალება იყო, რომ ბრალდებული პატიმრობაში დაეტოვებინათ. არსებობს ახალი დანაშაულის ჩადენის საფრთხე, ასევე მიმალვის საფრთხეც არსებობს. ვგამგონობ, რომ გამოყენებული საფრთხე ღონისძიება, პატიმრობა დარჩეს ისე. მოსამართლე ნინო სახელაშვილმაც არ დააყოვნა. მზია ამაღლობლის მიმართ დახვრეტის ღონისძიების სახით გამოყენებული იქნეს პატიმრობა, ბრალდებულ მზია ამაღლობელს პატიმრობის ვადისათვლა დაიწყოს ფაქტობრივი დაკავების მომენტიდან 2020 სასამართლო საგამოძიებო კოლეგიაში. მის შემდეგ აღკვეთის ღონისძიებაზე სასამართლოს სხვადასხვა შემადგენლობამ იმსჯელა და ყოველ ჯერზე გაითვალისწინა პროკურატურის აბსურდული არგუმენტები იმის შესახებ, რომ არსებობდა მიმალვის საფრთხე, არსებობდა განმეორებითი დანაშაულის ჩადენის საფრთხე, რომ საფრთხე იყო მზიას გავლენა მოეხდინა მოწმეებზე, მაშინ როცა საქმეში უკლებლივ ყველა მოწმე პოლიციელია. 14 იანვრის განჩინება ბრალდებულის მიმართ აღკვეთი ღონისძიების სახე პატიმრობის გამოყენების თაობაზე დარჩეს ძალაში, ამის შემდეგ საავტო განჩინება შეიძინენ წინასწარ. სასამართლომ მოისმინა დაუნებისა და დახურვის რეჟიმი საფრთხეს მართლაც ელის მზია ამაღლობელის თავისუფლებისგან. ამას მზიაც არ მალავს. პატიმრობაში თუ არ იქნები, ზუსტად იცი რას გავაკეთებ. დანაშაულს არ ჩავიდეს. იმიტომ რომ არა ვარ კრიმინალი. მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ, რომ რა ვიცი, ქვეყნის ევროინტეგრაციის და სიტყვის გამოხატვის თავისუფლებისთვის ნამდვილად ყველაფერს გავაკეთებ და ეს თუ არის დანაშაული, მაშინ ალბათ უნდა დავიტოვო პატიმრობაში. მოსამართლე ნინო სახელაშვილი ყოველ ჯერზე ასეც მოიქცა. ეს უსაფუძვლო, უსამართლო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება არ იყო ერთადერთი, რის გამოც რეჟიმის პატიმრის ადვოკატებმა მისი აცილება მოითხოვეს. სადავოა მისი განათლება და კვალიფიკაციაც. გამოიგზავნე გადაწყვეტილება. თქვენ მიმართ არსებულ უნდობლობას კიდევ უფრო საფუძვლიანს ხდის ის ფაქტი, რომ მოსამართლის თანამდებობაზე კანონით გაწერილი პროცედურების დარღვევით ხართ დანიშნული. თქვენ მიერ მიღებული განათლების შესახებ გასაჯაროებულ ინფორმაციაში არ იძებნება უმაღლესი იურიდიული განათლება არანაკლებ მაგისტრის ან მასთან გათანაბრებული აკადემიური ხარისხი. არ გაქვთ კვალიფიკაცია სისხლის სამართლის მიმართულებით. კერძოდ, მოსამართლისა და ადვოკატის საკვალიფიკაციო გამოცდა ჩაბარებული გაქვთ მხოლოდ სამოქალაქო და ადმინისტრაციული მიმართულებით. სამუშაო გამოცდილება კი 2022 წლამდე მხოლოდ ამავე მიმართულებით გქონდათ, რის გამოც გაუგებარია რა კრიტერიუმით დაინიშნეთ 2022 წელს ბათუმის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის კოლეგიის მოსამართლედ. ვის ბიოგრაფიაში მას არა აქვს სისხლის საკვალიფიკაციო გამოცდა ჩაბარებული, მას აქვს რაღაცა უცნაური ჰუმანიტარული მიმართულების ბაკალავრიატი დამთავრებული, სადაც სახელწოდებაში სამართალი ვერ ვნახეთ და მაგისტრატურა აქვს დამთავრებული ბიზნეს ინჟინერინგის მაგისტრატურა. ანუ ჩვენ რომ გავიგოთ, თქვენ სისხლის სამართლის სპეციალიზაციით არ გისწავლიათ არც მაგისტრატურაში და არც სისხლის სამართლის სპეციალიზაციით მოსამართლეთა საკვალიფიკაციო გამოცდა არ ჩაგიბარებიათ. არც იქ გისწავლიათ, არც აქ გისწავლიათ სისხლის სამართალი. თქვენს ბიოგრაფიაში სისხლის კვალიფიკაციის განათლების დამადასტურებელი და მათ შორის სამოსამართლო კვალიფიკაციის დამადასტურებელი არ ვეძებოთ. ამის დადასტურება. დიახ, ქალბატონო მაიდა, თქვენ ეს გთხოვებთ და თუ მივიკითხებთ რომელიმე სამართლებრივ ნორმას კანონს, რომლის საფუძველზეც ეს წარმოადგენს აუცილებელ პირობას ან შეზღუდვას, რაც იწვევს, რომ ჩვენ ვისაუბროთ არაკანონიერ შემადგენლობაზე ან უკანონო თანამდებობაზე გაწესებაზე. მან დაადასტურა, რომ არა აქვს ჩაბარებული სისხლის კვალიფიკაცია, საკვალიფიკაციო გამოცდა და სისხლის სამართალიც არა აქვს ნასწავლი მაგისტრატურაში. ეს მან ცალსახად თქვა. რომ სასამართლოს აბსოლუტურად კანონის შესაბამისად იმ დროს მოქმედი ეროვნული გამოცდების შესაბამისად გავლილი აქვს როგორც ბაკალავრი, ასევე მაგისტრატურის შემდგომი საფეხური. ჩვენთვის უცნობია გადიოდა თუ არა ნინო სახელაშვილი ტექნიკური უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ-სოციალურ ფაკულტეტზე ილეიზმს, ან სხვას რას მივაწეროთ, რომ ის საკუთარ თავზე მესამე პირში საუბრობს და სასამართლოდ ან სასამართლო შემადგენლობად მოიხსენიებს. მაგალითად, სასამართლომ დაამთავრა ტექნიკური უნივერსიტეტის ბიზნეს ინჟინერინგის მაგისტრატურა. ჩვენთვის დანამდვილებით ცნობილი ის არის, რომ მიმდინარე წლის 3 მარტს ის ევროკავშირის სამმა ქვეყანამ სწორედ მზია ამაღლობელის საქმისთვის დაასანქცირა. მაინც ვერ წარმართავთ ამ მსხლელს, მაინც ვერ წარმართავთ ნორმალურად. შესაძლოა უბრალო დამთხვევა იყოს, რომ სანქცირებული მოსამართლე საზოგადოებას ამ კოდური სიტყვებით ემშვიდობებოდა, ფაქტობრივად ქართული ოცნების წინასაარჩევნო სლოგანით. სასამართლო ფორმალობების დაცვაში მოწმეების მიმართ აშკარად მიკერძოებული იყო. ამის საუკეთესო მაგალითად იქცა გრიგოლ ბესელიას დაკითხვის სხდომა. აჭარის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის სხდომათა დარბაზში გატარებული რამდენიმე საათის განმავლობაში უკიდურესად ფამილიარულად იქცეოდა. როგორც ჩანს მიღებული წესია, ისიც თვალს უკრავდა პროკურორებს. მაგრამ მოსამართლეს მისი გადაჭარბებული რელაქსაცია სასამართლო დარბაზში უცნაურად არ მიუჩნევია. მოსამართლის ყურადღება მიმართული მზიას გულშემატკივრებით სავსე დარბაზისკენ იყო. ნომის დარბაზში ვიმყოფებით და ქალბატონი მზიას ბედი წყდება აქ. მზიას ბედით მოჭარბებულად შეწუხებულმა მოსამართლემ ბრალდებულის წინასწარი პატიმრობა ამჯერადაც ახალი დანაშაულის ჩადენის მომეტებული საფრთხით ახსნა. ნამდვილად მომეტებულია ახალი დანაშაულებრივი ქმედების ჩადენის საფრთხე. ეს საფრთხე კი სტიკერის გაკვრის ეპიზოდს დააყრდნო. ეს ყველამ პირდაპირ ეთერში ვნახეთ. მზია ბესელიამ დააკავა. ოქმში კი მის დამკავებლად სხვა პოლიციელი გაფორმდა. ყველამ პირდაპირ ეთერში ვნახეთ, რომ მზიამ სტიკერი უხმოდ გააკრა. ამისთვის დაკავების უფლება საერთოდ არ აქვთ. ამიტომ ოქმში მიუთითეს, რომ ის პოლიციელებს აგინებდა. გავიმეორო ის სიტყვები? ბოდიშს მოგიხდით საზოგადოებას, ბოზებო და ასე შემდეგ. ასე იძახდა? ქალბატონი მზია თქვენ კონკრეტულად რომ გეძახდა ბოზებო, არ მოგერიგა რაღაც სიტყვა? აი თქვენ რომ გეძახდათ და თქვენ უყოლევდეთ. რატომ არ დააკავეთ თქვენ? რატომ არ დააკავეთ? მო დავაკავეთ. თქვენ რატომ მე მეძახდა? სხვამ რატო დააკავა იმას არ გეკითხები. თქვენ რატომ არ დააკავეთ მაგას რო გეძახდა და გასაბმელი რო იყო. თქვენ რატო არ დააკავეთ? გაგახმ ზეთანაც გითხარით. ყველას ვეძახდათ. როცა მოხერხდა დაკავდა. როცა მოხერხდა დაკავდა? კი. როცა მოახერხეს? ანუ ეს როდესაც გეძახდა ბოზებო, ამ დროს ვერ მოახერხეთ მისი დაკავება? ეცადეთ და ვერ მოახერხეთ მისი დაკავება? რა მანძილიდან გეძახდათ? ახლოს იჯდა. ახლოს იჯდა, ხო? ეხლა ამდენმა პოლიციელმა როგორ ვერ დააკავეთ, ქალი კი რო გიდგათ და გეძახით ბოზებო. ამიხსნებით ერთი რამ, მთელი პოლიციის ჯარი დგახართ, წინ ქალი გიდგათ, გეძახით ბოზებო და ვერ ახერხებთ ამ ქალის დაკავებას. აი მითხარით როგორ მოხდა ეს, ხო და დაგიჯეროთ მე არა? ხო დაკავდა. 12 იანვარს რა მოგკითხავთ გამომძიებელმა და თქვენ არსად არ ამბობთ, რომ მზია ამაღლობელი იმ პოლიციელებს ეძახდა ბოზებო. არც შემდეგ გამოკითხვაში არ ამბობთ ამას ზუგდეთის პოლიციამ რომ გამოგკითხათ და დღეს ეს საიდან გაგახსენდათ? ეს რაღაცა ახალი აღმოჩენდა და რაც მთავარი არც მის დაკავების, არც ერთ არ დაკავების ოქში წერია, არც სამართალდარღვევის დადგენილება, არსად არ წერია მოკლედ რა. და მინდა გავიგო თქვენ ეს სიტყვა, ეხლა ამის ინსპირაცია რა მოგცათ? რაც იყო იმას ვიძახი. და რატომ არც ერთ გამოკითხვის ოქმში არ თქვით? იქ რაზე საუბრობთ გამოკითხვაზე? ფაქტებს ყვებით, ხო? არ გითქვამთ ეს გამოკითხვის ოქმში. არა და ყვებით მისი ადმინისტრაციულ დაკავებასთან დაკავშირებით გარემოებებს, მაგრამ ამას არ ამბობთ. ცრუ მოწმე, რომელიც ამტკიცებს, რომ მზია ამაღლობელი სტიკერის გაკვრისთვის მან დააკავა, სასამართლომდე გამოკითხვის ოქმში გინების სხვა ვერსიებს მიუთითებდა. თითქოს მზია ამაღლობელი პოლიციელებს ეძახდა ძაღლებო, ღორებო, რუსეთის მონებო. რა სიტყვებით გიგინებათ? იმიტომ რომ გინება უბრალოდ არ ვიცი რა, უნდა გისწავლონ ეხლა და აწე უნდა გამიგოთ. იქნებ მითხრათ რა სიტყვა მე ვთქვი უკვე რა სიტყვას ითხვარე. და ალბათ მხოლოდ ერთი სიტყვით არ გიგინებოდი რამე იქნებ ბევრი სხვა თავისი. მე ვთქვი უკვე ქალბატონო მზია რაც თქვით? რა სიტყვებით გიგინებოდი? მე ვთქვი უკვე და გაიმეორეთ კიდევ. თქვენ გაგინებით და მაინტერესებს საკუთარ ჩვენ გვაგინებდით პოლიციის თანამშრომლებს და პოლიციის ოფიცრებს გვაგინებდით და გვაუყენებდით შეურაცხყოფას რა. გაიმეორეთ როგორ გაგინებდით? გაიმეორეთ. გაიმეორეთ რა სიტყვებით გაგინებდით, როგორც ჩანს ასე ხედავთ თქვენ თავს. დარბაზიდან რეპლიკა მიმისმის. გაიმეორეთ ძალიან ფრთხილად, როგორ გაგინებდით და რა სიტყვებით გიგინებდით? ჩემზე უკეთესად თქვენ იცით. გაიმეორეთ. იმიტომ რომ ვიდეო არ არსებობს. 50 წლის ვარ. ვერსად ვერ ნახავთ, ვერც დახურულ ოთახში, ვერც საჯარო სივრცეში, ვერსად ვერ ნახავთ ჩემს გინებას. გაიმეორეთ. არც ვეძებ მე რაც გავიგე და რაც არ არსებობს ვიდეო და მინდა თქვენ გაგიგონიათ და მინდა ვიცოდე. საკუთარი თავი დავინახო თქვენ ეხლა ხო გაიგეთ? არა, მინდა გავიმეორო, ძალიან ფრთხილად ქალბატონ მოსამართლეს ვთხოვოთ, რომ. კითხვას უპასუხებს. უპასუხებ ბატონო გიორგი. რას იტყვი, დიახ, როგორც განმარტეთ, რას საუბრობდა რა გაიგო მზია? თქვენ ბოზებო და მონებო და რა. ხმამაღლა თუ შეიძლება. ხმამაღლა. ერთი წუთით, ბატონ მზია, ერთი წუთით გამიგე პასუხი და შემდეგი შეკითხვა დასვით. შეკითხვა არ გაქვთ, სულ მოწმეა. ეს შეფასებაა, ეს შეფასება. კი ბატონო და შეფასება რისი უფლებაც დასვით ეტაპზე შეუზღუდავად კი ბატონო და ის სიტყვები რაც თქვენ თქვით, ასე მზია, შეკითხვა გაქვთ, ბატონ მზია, შეკითხვა გაქვთ. სიტყვის ვლაპარაკობთ და შეკითხვა თუ არა, არა მაქვს შეკითხვა. ესეთი აღელვებული მზია მე მართლა არასდროს არ მინახია, ეგ რო ვიღაცას რო ეუბნებოდა ის ცრუმოწმე რო იყო, რომ აი მასწავლეო რა გინება რა არისო, მე არ ვიცი 50 წლის ვსრულდებიო და არ ვიცი გინება რას ნიშნავსო და მასწავლეო. ესეთი აღელვებული მე მაგი და ამდენი ელაპარაკო ცხოვრებაში არ მინახია. გაიგე? რა დონეზე მიიყვანა ამ წყობამ საერთოდ მზია რა დონეზე მიიყვანა რა მართლა რუსები, ბიჭო, მართლა რუსები პროსტო ვერაფერს ვერ ვშობით კაროჩე და ხოლმე თავს ვაკონტროლებ, რომ აი ესეთი სისულელე არ გავაკეთო, რომ მეც არ დავაჭირინო თავი მეთქი. გაბრაზებული მზია არასდროს არ მინახია. აი რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ მზია წყობრიდან გამოიყვანოს ადამიანი. და ზუსტად ის დღე იყო, როცა მზია დაიჭირეს. იმ დღეს, როცა მზია დაიჭირეს, აჭარის პოლიციის თანამშრომლების მტკიცებით, ყველა პოლიციელს სამხრე კამერა გათიშული ჰქონდა და საქმის არც ერთ მოწმე პოლიციელს არ ახსოვს, არის თუ არა მათ შენობაში სათვალთვალო კამერები, ან არ ახსოვთ ის, მუშაობს თუ არა გამართულად ეს კამერები. ამის შესახებ ინფორმაციას არფლობს თავად პოლიციის უფროსი, ეგრეთ წოდებული დაზარალებული ირაკლი დგებუაძეც. კადრში შეგიძლიათ მითხრათ, ჩართული აქვთ თუ არა პატრულ ინსპექტორებს სამხრე კამერები? წარმოდგენა ვერ გაქვს. ანუ თქვენც ვერ არჩევთ? არა, ვერ ვარჩევ, არა, არ ვიცი როდის იღებს, როდის არ იღებს. არ მქონია ამ კამერებთან შემოქმედებობა არ კი ბატონო. ვაჩვენოთ პირველი ვიდეო. კითხვად რომ ანათებს, ჩართულია თუ გამორთული? არ ვიცი, როგორ გითხრა. მე როგორც ვიცი, გამორთული. მადლობა ამ პასუხისთვის. პოლიციის შენობის ძირითად შესასვლელს კამერა აკონტროლებს თუ იცით? არ ვიცი. არ ვიცი. არ ვიცი, იმიტომ არ ვიცი, რომ მანდ ფიზიკური სახით არაერთი სამეთვალყურეო კამერა დგას ტერიტორიის შიგნითაც, გარეთაც, თუმცა მათთან ცდომა აქ აბსოლუტურად სხვა სამსახურს. სხდომა სხვა რამეა. მე გეკითხებით თუ კამერა თუ არ ვნახე მუშაობს თუ არა, აბა საიდან მეცოდინეო ქალბატონო? თაღული კამერა ხო არ იქნება? ვიზუალურად შეიძლება იდგეს, მაგრამ არ ვიცი ახორციელებს თუ არა ვიდეო გადაღებას. ვერ ვიცოდინე. განთავსებას ეკითხებით. განთავსებული ეს აი აქ მე მგონი არ უნდა იყოს. მზია რომელი შესასვლელიდანაც შეიყვანეთ? გვერდითა შესასვლელი. თუ არ ვცდები არ უნდა იყოს. მანდ არ უნდა იყოს. მოსასვენებელშიც არ არის, სხვათა შორის და არც აბაზანაში არ არიან კამერები. უკლებრივ ყველა მოწმე ჩვენებაში არქაული ქართულით და იდენტურად აღწერს ინციდენტს, რაც ეჭვს აჩენს, რომ ყველას ტექსტს ერთი ავტორი ჰყავს. მაგალითად, ისინი აღნიშნავენ, რომ მზიამ დგებუაძეს ტანთცმულ პოლიციის ფორმის ქურთუკზე მოქაჩა ძლიერად თავისკენ. შემთხვევით ესეთი ან მითითება ხო არ ქონიათ, ან რაიმე მსგავსი, რომ მხოლოდ და მხოლოდ ამ საქმეზე უნდა გამოგეკითხათ სამართალდამცავი. არა ხო? პროცესი მეოთხე თვეა მიდის და ამ დრომდე ბრალდების ყველა მოწმე პოლიციელია. გაურკვეველია, როგორ უნდა მოეხდინა მოწმეებზე ზემოქმედება მზიას. პროკურატურისა და სასამართლოს მხრიდან ეს მისი წინასწარი პატიმრობის კიდევ ერთი არგუმენტია. ბატონი დრებუაძე თავად, ხა მზია ამაღლობელი როგორ მოახდენდა ბატონ დრებუაძეზე გავლენას მოგეხსენებათ. ბოლოს გამოიკითხა ბესელია, ბესელიაზე როგორ მოახდენდა ქალბატონი მზია გავლენას მოგეხსენებათ და დანარჩენი 6 პოლიციელიდან ნიღბიანია 5. ერთია მარტო უნიღბო. ის ხუთი პოლიციელი, რომლებიც აღმოჩნდა, რომ თურმე ნიღბით არიან, დაცვამაც კი მხოლოდ საქმის წარმოების დასრულებისას გავიგეთ, რომ თურმე ესენი არიან ნიღბიანები, იმიტომ რომ იმდაგვარად ყავდა გამოკითხული გამოძიებას, რომ შეუძლებელი იყო საქმის მასალებით მიმხვდარიყავი ეს ადამიანი სად დგას იმ მომენტში, სად არის, ვინ არის და ბოლოს აღმოჩნდა, რომ საერთოდაც ნიღბიანები იყვნენ. წარმოგიდგენიათ, ანუ ჯერ ერთი რომ მოწმეთა ბაზა სულ არის პოლიციელები და შემდეგ არიან ნიღბიანები. მეკეთა ნიღაბი. მეკეთა ნიღაბი. დიახ. რატომ გადაწყვიტეთ რომ ნიღაბი უნდა გადაგიკეთოთ? სრული ამბი მიკეთია. და რატო? ანუ რატო? ციურა და გავიკეთე ნიღაბი. რაც იური ვიყავი რა. და ოთახში ნიღაბი. დიახ. გამომძიებელს ვეკითხები, აი ეს ნიღბიანი მოწმე რო არის, აი როგორ არჩია, შენ რა იცი რომ ეს არის? იმიტომ რომ ამის უკან არაფერი არ ჩანს. ანუ გამომძიებელი როგორ მიხვდა რომ ეს ნიღბიანი ეს არის, ან ეს ნიღბიანი როგორ მოვიდა გამომძიებელთან, ეს არ ჩანს. ასეთივე წარმატებით შემეძლო მივსულიყავი მე და მეთქვა რომ აი ეს ნიღბიანი ვარ მე. აბა სად არის აქ ართიძე? აქ ვერ ხედავ. ვერ ხედავ. მჟალავას ხედავთ აქ სადმე? ბატონი გიორგი ბჟალავა თუ არ ვცდები უნდა იყოს აი უკან ამ მხარეს. რითი დარწმუნდი, აი რომ მოდის ადამიანი, რომ ეს არის. მე ხო უნდა დავწმუნდე და ნებისმიერი ობიექტური დამკვირვებელი ხო უნდა დარწმუნდეს, რომ ის არის. კადრში არ ჩანს, რომ უშუალოდ იმ კონკრეტულ კადრშიო და თქვენ რით დაადგინეთ, რომ იქ იყო? აი, უფრო შორი კადრი რო ყოფილიყო, გამოჩნდებოდა, კადრში არ ჩანს რას ნიშნავს. 29 იანვარს გამოკითხეთ ქართველიშვილი თქვენ. ცოტნე ქართველიშვილი. შეგიძლიათ კადრში მაჩვენოთ? ცოტნე ქართველიშვილზე თითქმის შემიძლია მტკიცედ ვთქვა, რომ ბატონი არჩილი მიუთითებდა, რომ მასთან ერთად იყო. რასაგებია, რომ თვითონ მოვიდა და გითხრათ, მე იქ ვდგავარ, მე რომ მოსულიყავი თქვენთან და მეთქვა, აი მეც იქ ვდგავარ და დამკითხეთ ხო. თქვენ რითი დარწმუნდით, რომ ეს ადამიანი არის მოწმე და უნდა დაკითხოთ? ადასტურებს ეს ადამიანი იქ იყო და რას აკეთებდა ამის. ახლა არ ვიცი ამ საქმესთან რამდენად კავშირშია, მაგრამ ჟურნალისტი როგავასთან დაკავშირებული ინციდენტი, ხო? იქ რაც ასეთივე შენიღბული პოლიციელია. ის პოლიციელი არ იციან ვინ არის და მზიას საქმეში ხუთი შენიღბული პოლიციელი იციან. თუმცა გაუგებარია საიდან იციან, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ იდენტიფიცირდება გამომძიებელი ვერ გვპასუხობს, ხო ნახეთ და ის კი არა ვიდეოზე რო ვკითხე კადრში. აბა იქ მაინც მაჩვენე რომელია თუ იქაც ვერ მაჩვენა. რაც შეეხება ვიდეოს. 11-12 იანვრის ღამეს ბათუმის პოლიციასთან მიმდინარე აქციას რამდენიმე საათის განმავლობაში პირდაპირ ეთერში აშუქებდა რამდენიმე მედია. ლაივები ჰქონდათ ჩართული თავად აქტივისტებსაც, მაგრამ მზია ამაღლობელის საქმეში პროკურატურამ მტკიცებულებად ერთადერთი ჩანაწერი მოიტანა. აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის 44 წამიანი ვიდეო მხოლოდ. ეს შავი მასალაა თუ რა არის? ჩვენ მონტაჟი და რაიმე არ მოგვიხსენი, ეს მოგვაწოდეს მათ უკვე რაც ჰქონდათ. მხოლოდ ეს 44 წამიანი ვიდეო ქონდა აჭარის ტელევიზიას? დამიგდება ალბათ. ჩვენ განჩინების ფარგლებში, რაც ის საშუალებაც მოგვცა განჩინება და საქმისთვის რაც იყო არსებითი, იმ ფარგლებში გამოვითხოვეთ კიდევ ერთხელ პასუხი. დაახლოებით საუბარი არის 6 საათიან ვიდეო მასალაზე. ამხელა მასალიდან 44 წამის გარდა სხვა მასალა რატომ არ ამოიღეთ? ან თქვენი კითხვიდან მე როგორც გავიგე, აჭარის ტელევიზია მოგვაწოდა 44 წამის, აჭარის ტელევიზიას დავალება ქონდა რომ სრულად მოეწოდებინა. ეს არის საუბარი 9 საათიდან 2 საათამდე 44 წამი. განჩინების ფარგლებში, რომელიც უშუალოდ დანაშაულის ფაქტს ასახავდა, ეს იქნა გამოთხოვილი. ანუ აჭარის ტელევიზიამ უთხრა ამაზე მეტი არა მაქვსო, თუ თავად აირჩია იქიდან და თქვა რომ დანარჩენი არ მაინტერესებს, მარტო 44 წამი მაინტერესებს. აი ეს არის მთელი ამბავი. რამოდენიმე ჩანაწერი ადგილზე ვნახეთ და რომელიც ჯდებოდა განჩინების ფარგლებში, ის ჩანაწერი მოგვაწოდეს და გამოვითხოვეთ. ცდომას თავმჯდომარეობ მე ბათუმის საქალაქო სასამართლოს სისხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის მოსამართლე ვიქტორ მეტრეველი. 44 წამიანი ვიდეო როგორც მტკიცებულება საქმეს 4 მარტს დაერთო. წინასასამართლო სხდომა ვიქტორ მეტრეველს მიყავდა. მან დაუშვებლად სცნო პროკურატურის ერთადერთი და დაცვის უამრავი მტკიცებულება. მზია ამაღლობელის ინტერესების დამცველთა მხრიდან დასაკითხ პირთა ნუსხიდან ამოიღო 17 პირი, დათვალიერების 13 ოქმი, 18 ვიდეო და 14 წერილობითი მტკიცებულება. როგორც მზიას ადვოკატები აცხადებენ, ამ გადაწყვეტილებას პრეცედენტი ქართულ მართლმსაჯულებაში არ მოეძებნება. ხო უნდა მაქვს კიდევ ერთხელ მოусმინოთ აქ ერთმანეთს. უკანონო გადაწყვეტილებების მეტი რა მინახავს, მაგრამ იმ გადაწყვეტილებებში კი რეკორდი მოხსენით. თან ვიდეოები ამორიცხეთ, ეს ხო ახალი პრაქტიკაა ჩვენს მართლმსაჯულებაში, სერვერებს გააქრობენ, კვალი წაშალონ, ანუ ვიდეოც არ უნდა არსებობდეს ამ საქმეში. ეხლა მიუბრუნდები თავად მზიას პატიმრობის კანონიერებას, არაერთხელ მისაუბრია და ის მოწმეებიც ამორიცხეთ, რომლებიც უყურებდნენ როგორ გააკავეს მზია ამაღლობელი ადმინისტრაციული წესით. ასეთი შეშინებული მართლმსაჯულება არ მინახავს. მინახავს უკანონო, მაგრამ ასეთი შეშინებული არ მინახავს. ეს გადაწყვეტილება ფაქტობრივად დაცვის უფლების გარეშე ტოვებს ბრალდებულს და სამართლიანი სასამართლოს უფლების დარღვევის ნიშნებს შეიცავს, ამბობს სასამართლო მეგობრის მოსაზრება, რომელიც სოციალური სამართლიანობის ცენტრმა მოამზადა. ბრალდება მხარეა და იცის სადაც უჭირს და ჩამოარაპარაკა ერთიანად დაცვის შუამდგომლობები, მაგრამ სასამართლომ თქვას, რომ არც მინდა ვნახო, არც მინდა წავიკითხო და არც მინდა მოვისმინო დაცვის შუამდგომლობები. ასეთი რამ ჩემს პრაქტიკაში არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ხანგრძლივი პროფესიული სტაჟი მაქვს და მათ შორის სამოსამართლო და მათ შორის საპროკურორო და ხშირად მცხვენი ვარ, როდესაც მოსამართლე ან პროკურორი ვიყავი ამ ქვეყანაში. ბრალდების მხარეს მზია ამაღლობელის წინააღმდეგ ოთხი მტკიცებულება აქვს. 44 წამიანი ვიდეო. სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა, რომელშიც მითითებულია, რომ დგებუაძეს გარეგნული დაზიანებები არ აღენიშნებოდა. თავად ეგრეთ წოდებული დაზარალებულის გამოკითხვის ოქმი, სადაც ის ამბობს, რომ სილა გააწნეს და ეტკინა და სხვა პოლიციელების ჩვენებები, რომლებიც გამოძიებასუდასტურებენ, რომ უფროსს ლოყა გაუწითლდა. ეს ღიმილის მომგვრელი დეტალი სინამდვილეში უმნიშვნელოვანესია. იმისთვის, რომ თავდასხმის ბრალი დადასტურდეს, საჭიროა დაზარალებულად ცნობილ პირს ჯანმრთელობის ან სიცოცხლის საფრთხე შექმნოდა. რამდენჯერ გაგარტყათ ხელი და კონკრეტულად რომელი ხელი გაგარტყათ და სად? ერთხელ გამარტყა მარჯვენა სახის არეში. გარტყმის სიძლიერესთან დაკავშირებით თუ შეგიძლია როგორ? საკმაოდ ძლიერად. რა მდგომარეობაში იყო ფაქტში? აა, რა მდგომარეობაში უნდა ყოფილიყო ეხლა პოლიციელს რო ხელს დაარტყავ, რა მდგომარეობაში უნდა იყოს? გაწითლებული ქონდა სახე. შემიძლია შევაფასო თქვენი სიტყვები ისე, რომ ტკივილი იყო წამიერი. შეიძლება ესე შეფასდეს? ხო, იმ წუთივე ჩემს მიერ განცდილი ტკივილიც ძალიან სასაცილო გახდა საზოგადოებაში, რაღაც ძალიან ისე აღიქვეს და მე უბრალოდ რა ვიცი, კითხვა მაქვს ლოგიკური. სახეში როცა გირტყამენ, თავს გესხმიან, თუ ვინმე სინონიმს მეტყვის, რა ვიცი, ქართულს საკმაოდ კარგად ვსწავლობ. თუ ვინმე სინონიმს მეტყვის, რას განიცდის ადამიანი ამ დროს, როდესაც სახეში ხელს ურტყამენ, რა ვიცი, მე განვიცადე ტკივილი. გამოფხიზლებას. ბატონო? რომელია? ერთი არ შეხვიდეთ ბატონო პოლემიკაში, რომელია? გამოფხიზლება ცოტა სხვა რამეა. რომელია? ხელის გარტყმა დაინახეთ? სახეზე სად მოხვდა ხელი? აი ლოყაზე და ყურზე, აი ეს. ლოყაზე და ყურზეც დაინახეთ. კი ბატონო. ხელი გაშლილი რო იყო, ეგაც დაინახეთ. რა თქმა უნდა. რამდენად ძლიერი სილა მოხვდა ბატონ დგებუაძეს? საკმაოდ. საკმაოდ ძლიერი, ხო? თქვენთვის რომ მოერტყათ ასეთი სილა, როგორი ტკივილი გექნებოდათ? ტკივილი მოქნებოდა, არ მოქნებოდა. მასზე განხორციელებული ფიზიკური ძალადობის შემდეგ რა მდგომარეობაში იყო დაზარალებული? დაზარალებული? დიახ, რა მდგომარეობაში იყო? დაზარალებული ამ შემდეგ ნახე დაახლოებით 10-15 წუთში, შეიძლება მეტიც, იყო გაფორმებული, არ იცოდა თუ რატომ, რის გამო დაარტყა ხელი და რა თქმა უნდა სახეზე არ გაინიშნებოდა სიწითლე. ეს სიწითლე როგორი გამოხატული იყო, ასეთი გამოხატული იყო მის სახეზე, რომ თქვენ დაინახეთ? დიახ, აშკარად ეტყობოდა. აშკარად ეტყობოდა. ერთი ვიდეო მინდა ვაჩვენო. როგორ გამოიყურება ბატონი დგებუაძე ინციდენტიდან არაუმეტეს ერთი წუთისა. რომელ ლოყაში გაარტყეს? აი ამ ლოყაზე გაარტყეს. ხო, რა გეტყობათ ამ ლოყას? საერთოდ სიწითლის კვალს ხედავთ? არ ხედავ, მასშტაბები და მე როდესაც ვნახე მან დროს. მერე გავუწევთ. კამერის შუქი შეიძლება სხვანაირად მოტყავს და მანდ არ გამოჩნდეს. მაგით უნდა ვიმსჯელო? რა გაზრდით თუ გეტკინათ? ვიგრძენი ტკივილი და ვიყავი ძალიან შეურაცხყოფილი. წამიერი ტკივილი მოგაყენათ, მაგრამ გაწითლებული ლოყა ქონდათ 15-20 წუთის განმავლობაში? დაახლოებით ხო, ესე იგი, იმიტომ რომ თანამშრომლებმა, მაგალითად რამოდენიმე თანამშრომელმა ეზოში ყოფნის დროს დაახლოებით 15-20 წუთის შემდეგ მითხრეს, რომ ყურზე სიწითლე გაქვს და შესაბამისად ესე იგი მქონდა, ეხლა მე ვერ ვხედავდი, მაგრამ მე დაახლოებით ნახევარი საათის შემდეგ ვნახე, რომ რეალურად აი ყურის მიდამოში მქონდა სიწითლე. ყური ეხლა წითელი გაქვთ თქვენ? ეხლა მცხელა ძალიან. ხო და აი ზუსტად აქეთ მივდივარ. მაშინ იანვარი იყო, სხვადასხვა ემოციებით. იანვარში არ მცხელოდა, ხო ლოგიკურად. ციოდა? აი ამ ნიღბიან კაცს. დგებუაძესთვის კიდევ ერთი სილის გაწვნა იყო სასამართლო ექსპერტის ჩვენება. ირაკლი დგებუაძეს სასამართლო სამედიცინო შემოწმებისას გარეგნულად სხეულზე ტანსაცმლის დაუფარავ მიდამოებში მექანიკური დაზიანების რაიმე ობიექტური ნიშნები არ აღენიშნებოდა. ვიზუალურად როგორ იყო ეხლა რომ მოიყვანეს თქვენთან? სიწითლეზე მეკითხები. დიახ. ხო, სიწითლე ეს არის დაზიანების ობიექტური ნიშანი არ არის. შესაბამისად, ეს არ არის ჩემი შეფასების საგანი. ჩემი შეფასების საგანი არის დაზიანების უშუალოდ დაზიანების ობიექტური ნიშნების შეფასება. ანუ სიწითლე მეც მაქვს ეხლა ალბათ სახეზე, მაგრამ ხელი არავის არ გაუტყავს, ხო? თქვენ აღნიშნეთ, რომ ტკივილს აღნიშნავდა და მიუთით აქ რის გამო გქონდა ეს ტკივილების აღნიშვნა? ტკივილი არის ასე ვთქვათ სუბიექტური ცნება, სუბიექტური ჩივილი. შესაბამისად, როგორც სამედიცინო ექსპერტი, მისი შეფასების ასე ვთქვათ კომპეტენცია მე არ გამაჩნია. ბატონი დგებუაძე, რომ სიმულირებდეს, ამის გამოცნობის რაიმე მეთოდი არ გაქვთ. არა, როგორც სამედიცინო ექსპერტს კონკრეტულად მე. ანუ მას შეუძლია სიმულირებდეს. ეს არის სუბიექტური გაცნობა. ერთნაირია. სიმულანტია თუ მართლაც ტკივა, ხო? ხო, ანუ ოღონდ ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის. მადლობა. აწითლებული ლოყის ეფექტის ჩავარდნის შემდეგ არსენალში სხვა საშუალება გამოიძებნა, ხმის ეფექტი. ხმა თუ გაიგეთ ვთქვათ იქ. ნუ ხმა ისეთი ხმა იყო დარტყმის შემდეგ, მაგ ფაქტის შემდეგ დაიშალა საერთოდ აქცია. მართლა გეუბნებით, იმის შემდეგ აქცია საერთოდ აღარც გაგრძელებულა, სამი-ოთხი კაცი დარჩა, იმიტომ რომ აქციის წევრებიც მაგას იძახდნენ პირად საუბრებში, რომ აპატიეთო ქალბატონსო ანერვიულებული იყო და ნუ შეეშალაო ეგ იცნოა რაღაცა ეგეთი რაღაცა მოხდაო და აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ყოფილი დირექტორი მთელი პროცესის განმავლობაში შენიშვნებს აძლევდა ყველას, ვინც მზია ამაღლობელის ქმედებას სილის გაწვნას უწოდებდა. მას კარგად ესმის, რომ ამ ქმედების სისხლის სამართლის დანაშაულად და თავდასხმად მონაცვლა საზოგადოების თვალში რთული იქნება. სილის გაწვნა არა, ხელის გაღმა ქალბატონო მზია, ძალიან ხო ის არა. კანონი ამას არ აწესრიგებს და თქვენ მე შენიშნებს არა. რას დავარქმევ მაგას? თქვენ რაც გინდათ ის დაარქვეთ, მაგრამ რეალურად ხელის დარტყმა არის რა. ჩემთვის სილის გაწვნა. არა, ქალბატონო, გავაგრძელებ. მესმის თქვენი პოზიცია. რასაკვირველია, ეხლა ხმა ისეთი იყო, რომ კი, ეგეთი იყო, აი ჩართეთ ვიდეო და ნახავთ. სილის გაწვნა არის თავდასხმა. არის, ხელის დარტყმა არის თავდასხმა პოლიციაზე. დიახ. ეს ვამოწმე, არ არსებობს ვიდეო, სადაც მე გიგინებდი, არაფერი საერთოდ. პოლიციის მისამართი. გასაგებია, ხელს რო უტყამს ის სხვა არის, თქვენ არ იყავით ხო პოლიციას? არა, ის ნამდვილად სილა რო გავაწარე, ნამდვილად. ხელი რო დაარტყეთ პოლიციელს, კი, ის სხვა იყო ალბათ თქვენ არ იყავით. ახალი ამბავი იყო რაღაც ეს. ხელის დარტყმაში თქვენ იყავით და პოლიციელის შეურაცხყოფაში თქვენ არ იყავით. მინდა სწორედ რომ ხელი მე გამოეტყოდა, მაგრამ ხო, არა, იმიტომ გასაკვირია. იმიტომ რომ სამართლიანი შეფასება მივცეთ რა. არა, არა. ეს ირონია მონაგონია იმასთან, რასაც მზია ამაღლობელის საქმესთან მიმართებაში პროკურატურასთან, პოლიციასთან და სასამართლოსთან სინქრონში ავლენენ ქვეყნის პოლიტიკური აქტორები. ყველგან მილიცია! როდესაც მან გააკრა სტიკერი პოლიციელ ზურგზე და არ მგონია ეს ეხლა ნორმალური საქციელი რა გითხრათ, მოკლედ დროში მომხდარი ორი ქმედების გამო გადაწყვიტა სასამართლომ, რომ სასჯელი ყოფილიყო არა გირაო ან რაიმე სხვა, არამედ ყოფილიყო პატიმრობა. თუ გახსოვთ, ქალბატონ სალომეს წამოცდა კიდევაც, რომ მზია ამაღლობელი არის იარაღი, კარგი იარაღი მის ხელში და როგორც ჩანს ზოგიერთი უცხოელის ხელშიცაც ის იარაღი იყო. გმირად ნუ გამოვიყვანთ ეხლა ქალბატონს, რომელიც კონკრეტული დავალებით მოქმედებდა, ეს უნდა ვიცოდეთ ყველა. პოლიტიკოსების ყველა განცხადება, რომელიც მზია ამაღლობელის საქმეზე წარმოითქვა და მრავალგზის დაარღვია მისი უდანაშაულობის პრეზუმპცია, რეჟიმის პატიმრის ადვოკატებმა სასამართლოში მტკიცებულებად მიიტანეს, თუმცა მათაც იგივე ბედი ეწიათ, რაც სხვა ამორიცხულ სამხილებს. აი ეს პოლიტიკური შეფასებები არ ეხება სისხლის სამართლის საქმეს. შესაბამისად, აღნიშნულ მსგავსი ხასიათის მტკიცებულებებისაგან უნდა იყოს დაცლილი სისხლის სამართლის საქმეში, არ უნდა იყოს მსგავსი ხასიათის მტკიცებულება და არ უნდა მოხდეს მათი გამოკვლევა სასამართლოს სხდომაზე. პოლიტიკური შემადგენლობისგან საქმის დაცლას ითხოვს ის მხარე, რომელიც ოთხი თვის განმავლობაში ხელიდან არ უშვებს შესაძლებლობას სინდისის პატიმარი ბოროტმოქმედად გამოაცხადოს ყველაზე მაღალი ტრიბუნებიდან და რამდენადაც ამისთვის ფაქტები არ არსებობს, ახალ-ახალი გარემოებები გზადაგზა შეთხზას. უდიდესი ნაწილი იმ ადამიანების, რომლებიც დღეს არიან საპატიმროში, არიან მსხვერპლი, ასე ვიტყოდი. ამას ვერ ვიტყოდი მაგალითად ზია ამაღლობელზე, რომელიც მსხვერპლი არ არის, რომელიც კონკრეტულ დაკვეთას ასრულებდა, როდესაც შეურაცხყოფა მიაყენა პოლიციელს. ხო, მისი დავალება იყო პოლიციის დაკნინება და პოლიციის ღირსების შეურაცხყოფა და პოლიციელის ღირსების შეურაცხყოფა. რუსთავი 2-ის ეთერში გაკეთებული განცხადების შემდეგ პირველივე სხდომაზე მზია ამაღლობელის უფლებადამცველებმა მოითხოვეს ეს ჩანაწერი საქმეს მტკიცებულების სახით დართვოდა. საქმეში დევს პატაკი, რომელიც ამბობს, რომ მზიამ მიიღო დავალება. და ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გამოდის და ამბობს, რომ მზიამ მიიღო დავალება, რომ უნდა მიეყენებინა ეს შეურაცხყოფა ბატონი დრებუაძისთვის. საქმეში დიახ, დევს ეს პატაკი, რომელიც წყაროს არ უციტებს, საიდანღაც მისთვის ცნობილია და ლოგიკურია ეჭვი, რომ რა ვიცით, ეს წყარო ერევა და ბატონი კობახიძეა. ანუ საიდან იცის პრემიერმა საქმეში რა პატაკი დევს? რა მიგეთ? რა საიდან იცის? ანუ მე შემიძლია დავუშვა, რომ მას ამ საქმეს, რა ვიცი, ახსენებენ, უთანხმებენ, მანამ უთანხმებენ, მერე უთანხმებენ, სწორედ ეს რა გახლავთ ევროპული კონვენციის მე-18 მუხლის დარღვევა, რასაც ჩვენ არაერთხელ ვსაუბრობთ. სანქცირებულმა მოსამართლემ კობახიძის განცხადება მტკიცებულებად არ დაურთო. ეს თავიდანვე სავარაუდო იყო. ისევე როგორც გასაგებია, თვითგამოცხადებული პრემიერ-მინისტრის მოტივაცია მზია ამაღლობელის ქმედება უცხოეთიდან ნაკარნახევად, დაკვეთად და დავალებად მონათლოს. საქმე იმაშია, რომ კანონი თავდასხმად ქმედებას მხოლოდ იმ შემთხვევაში განიხილავს, თუ ეს აქტი წინასწარი განზრახვით არის ჩადენილი. აქამდე ბრალდება ამტკიცებდა, რომ მზიას მოტივაცია პოლიციელზე შურისძიება იყო. ირაკლი კობახიძე კი უფრო ღრმად ჩავიდა, უფრო deep state-ში. გავიგე, ქალბატონო, მე კითხვა მოვხსნი არა ის ბატონო. Deep state-ზე არ ვსაუბრობთ. Deep state-ს საერთოდ არ ვიცი და ეგრეთ წოდებულ დაზარალებულს ასევე წარმოდგენა არ აქვს, რატომ ადანაშაულებს 11 იანვრის მონაწილე არაერთი ადამიანი ძალადობასა და არაადამიანურ მოპყრობაში. კარგად ვერ ცნობს ხმას, რომელიც მზიას დაკავების ვიდეოში იგინება და იმუქრება სისხლით დავიჭერ. აღიარებს, რომ მის ხმას წააგავს, მაგრამ გვარწმუნებს, რომ ასეთივე ხმა სხვა პოლიციელებსაც აქვთ და დარწმუნებული არ არის. სისხლით, როგორც ამბობს, მაგას დედის, ანუ ეს მუქარაა თუ ეს ტექსტი მიუხედავად იმისა, ვინ არის. ჩემი მხრიდან მუქარა არ ყოფილა. იყო განხილვა მის მიერ ჩადენილი ქმედებების. გეთანხმებით? ქმედების, რომ ვიხმარე უწმაწვური სიტყვები კონკრეტულად აი ამ ფაქტის აღწერის დროს, სავარაუდოდ. მაპატიეთ ქალბატონო მოსამართლე, მაგრამ უნდა ვთქვა, ვინც ამბობს პირველ წინადადებას, იგივე ხმა ამბობს, მაგას მოვუტყნავ დედის და ასე შემდეგ. ანუ მეორე წინადადება მუქარა. მუქარა გინება? სამართლიანი ვარ? პოლიციის უფროსი ძმა, რომელმაც წასვლა მიიღო დაკავებისას. მაპატიეთ ბატონო ირაკლი, აბა მიაყენეთ თუ არა სიყვრიელი შეურაცხყოფა და გაკავებდნენ თუ არა თანამშრომლები და შეაფურთხეს თუ არა მზიას, როგორც ის მერე კი არ უთითებდა, მაშინვე მიუთითო სახალხო დამცველის წარმომადგენელს. არა. არა. არა, ზურგზე კარებში ჩამდგარი, აი ბერეფანში მყოფებისთვის და ოთახში მყოფებს აუკრძალენ ჩემი სარეფაროშოში გაყვანას კი. ეს დანაშაული რა მუხლით შეიძლება ამ დანაშაულის კვალიფიცირება? ანუ თქვენ არ ყოფილხართ პოლიციაში საყრეფარო შოში გაყვანილი? არა, 3 საათის შემდეგ. ანუ ყოფილ, ხო? წყალი გაგიეთ თუ არ დაგილევიათ? რამდენი საათის შემდეგ? კარგი, შეკითხვები არ დავუსვათ ბატონები, თქვენ გაიცით პასუხები. მე, როგორც ვიცი, თქვენი უფლებადამცველიც იყო შემოსული. თუ სახე არ დავაბანინეთ ამ ადამიანს ტუალეტში არ ყოლია და ვაწამეთ და ასე ვქენით და ასე ვქენით. მხოლოდ მესამე დღეს რატო გახდა ჩემთვის ცნობილი აღნიშნული ფაქტის შესახებ, მას შემდეგ რაც ქალბატონ ზიას პატიმრობა შეუფარდეს. ცალსახად გეუბნებით, რომ მის უფლებებს ჩვენი მხრიდან დარღვევა ადგილს, დარღვევას ადგილი არ ქონია. ბათუმის პოლიციის უფროსს, რომელსაც ზურგს მთელი პოლიციური სისტემა უმაგრებს, ადამიანები არაერთ ძალადობაში, არაადამიანურ მოპყრობაში ადანაშაულებენ. სწორედ ის გვესაუბრება კანონის სახელით. კანონი აუცილებლად უნდა აღსრულდეს და არ შეიძლება, რომ ადამიანმა ესეთი ქმედება ჩაიდინო და პოლიციამ და სამართალდამცავ მაუწყებლებმა ამაზე რეაგირება არ მოახდინონ. აი და მართლა ვერცფერ არ მაინტერესებს, მე მზია ამაღლობელმა თქვენ ირაკლი დებუაძეს რა ზიანი მოგაყენეთ ისეთი, რომელიც კვალიფიცირდა 353 პრიმა მუხლით. იცით ალბათ ხო ეს რას ითვალისწინებს? 4-დან 7 წლამდე რა თქმა უნდა. აქ მე უბრალოდ ავნიშნავ ერთ საკითხს, რომ იმიტომ თქვენ ისაუბრეთ და ამიტომ, მთლად ამბობ ამიტომ, რომ პირველივე დღიდან მე პასუხისმგებლობას არ გავუღებარ, უბრალოდ ვამბობ, რომ ცილის გაწვნა არ არის თავდასხმა. მთელი სისტემა მუშაობს, რასაკვირველია, თორე ერთი გამომძიებელი, ერთი პოლიციის უფროსი ამ ტიპის ზეგავლენებს ვერ მოახდენდა საქმეზე და საქმის შედეგზე. სისტემა მოქმედებს ორკესტრირებულად, საშინლად, უხეშად, რომ უდანაშაულობის პრეზუმპციის ასეთი ფორმით დარღვევები ძალიან იშვიათი და გამაოგნებელი იქნებაცივილიზებული სამყაროსთვის, დარწმუნებული ვარ და მათ შორის სტრასბურგის სასამართლოსთვის. ეს არ არის ერთი აღებული კაცი რა, ცალკე აღებული ადამიანი არ არის. არ არის ცალკე აღებული პაპუაშვილის ტყვე მზია, არ ცალკე აღებული კობახიძის ტყვე მზია. ჩვენ გვებრძვის სისტემა. დამოუკიდებელ მედიას ორკესტრირებულად და ყველა ძალა არის შეკრებილი იმისთვის, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება ამ ქვეყანაში შეზღუდოს. თავდასხმის კვალიფიკაციისთვის ასევე აუცილებელია სახეზე იყოს განსაკუთრებით ძალადობრივი, აგრესიული აქტი. ის დაკავშირებული უნდა იყოს პოლიციელის სამსახურებრივ საქმიანობასთან. მზია ამაღლობელის ქმედება კი, გაშლილი ხელი, რომელიც დგებუაძეს სახეში მოხვდა, ამ ელემენტებს არ შეიცავს. სწორედ ამიტომ არის, რომ ინციდენტი, რომელიც ყველამ პირდაპირ ეთერში ნახა, ცრუ მოწმეებითა და გაყალბებული ოქმებით არის სავსე. ამიტომაა, რასაც 4 თვის განმავლობაში სასამართლო დარბაზში ვუყურებთ, საქმის განხილვის ნაცვლად საქმის კერვას გავს. აბსოლუტურად ყველაფერი არის გაყალბებული, მას ორკესტრირებულად ებრძვის მთელი სახელმწიფო ვერტიკალი, ყველა ინსტრუმენტი, ყველა ინსტიტუცია გამოყენებული არის იმის მზიას წინააღმდეგ, რომ ის დატოვեն საპატიმროში. რეჟიმის პატიმრის საქმეს თან ერთვის საქართველოს უზენაესი სასამართლოს მიერ 20-მდე მსგავს შემთხვევაზე მიღებული გადაწყვეტილებები, რომელთა მიხედვით პოლიციელზე თავდასხმად არ შეფასდა ისეთი ძალადობრივი ქმედებებიც კი, როგორიც არის პოლიციელისთვის თავში ბოთლის ჩარტყმა, თავში ქვის ჩარტყმა, სახეში მუშტის არაერთხელ გარტყმა, რასაც თვალბუდისა და ტუჩის დაზიანება მოჰყვა. ოთხი პირის მიერ ორი პოლიციელის ცემა, საზარდულში წიხლის ამორტყმა და არაერთი სხვა. ცეცხლი ივანიშვილის რეჟიმს! ქართული ოცნების პოლიტიკოსები კი სამთავრობო მედიებთან, პროსახელისუფლებო ექსპერტებთან, მათ პრორუსულ ანტილიბერალურ მოკავშირეებთან ერთად ანტიდასავლური Facebook გვერდებითა თუ ეთერებით ერთობლივ კამპანიას ეწევიან და ამტკიცებენ, რომ სახეში სილის გარტყმა სინამდვილეში თავდასხმაა, არა სამართალდარღვევა, არამედ სისხლის სამართლის დანაშაული, დაკვეთილი და დავალებული deep state-ის მიერ. მზია ამაღლობელი ცნობილი იქნა სამართალდამღვრევად საქართველოს ადმინისტრაციული სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლის პირველი ნაწილით და ადმინისტრაციული სანქციების სახით დაჯდომად განისაზღვრეს ჯარიმა 2000 ლარის შედარებით სახელმწიფო ბიუჯეტის ზედამეტი. სირცხვილია! მზია ამაღლობელს პირველ დაკავებასთან დაკავშირებულ საქმეზე, რაც არაფერი იყო სტიკერის გაკვრის გარდა, მაგრამ შეიკერა როგორც პოლიციელების გინება, პატიმრობაში მყოფს ჯარიმა დააკისრეს. ეს საქმე უკვე გასაჩივრებულია ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. საჩივრით დასაბუთებულია, რომ უკანონო პატიმრის მიმართ დაირღვა ევროპული კონვენციის ფუნდამენტური უფლებები, მათ შორის თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლება, საქმის სამართლიანი განხილვის უფლება, პირადი და ოჯახური ცხოვრების დაცულობის უფლება, გამოხატვის თავისუფლება. საიას საჩივარს პოლიციამ უპასუხა, რომ უკან არ დაიხევენ და ორიოდე დღეში მზია ამაღლობელის წინააღმდეგ ახალი ოქმი შეადგინეს. შემთხვევიდან უკვე 4 თვის თავზე სტიკერის გაკვრისთვის. სასამართლო ახალ ადმინისტრაციულ საქმეს 9 ივნისს განიხილავს. ჩემთვის არის მზია უკვე რაც რო იყო 100ჯერ მეტი ადამიანი. 100ჯერ მეტი ადამიანია. იცი რა ამაყი ვარ? მეტი რო არ შეიძლება. აი უბრალოდ რატო უნდა ხდებოდეს საერთოდ ეგი და რატო უნდა იყოს ქალი პატიმარი, რატო უნდა ყავდნენ ამ რუსებს ციხეში. მე მინდა რომ აი ჩემ საქართველოში დავბრუნდე სიტყვაზე. მზიასაც ხო უნდა რომ აი მისი წამოწყებული საქმე ყველას რო ეხმარებოდა და ყველაფერი განათლების კითხვით რომ მიყავდა. რანაირად უნდა იცხოვრო შენ იმ საქართველოში, როდესაც რომ შენ. ემსახურები რუსებს. არის პროსტო შევესვათ ყველაფერს, გამართლება მითხარი, რაში იმართლებ თავს, შენ რომ მოსამართლე ხარ, შენ რომ ოცნების თანამდებობის პირი ხარ და აი სოფელში რო ხარ თუ გინდა და არჩევნებს რო აყალბებ. მე შენ როგორ უნდა მოგიჭახუნო ჭიქა? ვეღარ ვიტან უკვე ამ სიყალბეს. მზია ამაღლობელის საქმეში ვკითხულობთ, რომ 50 წლის განმავლობაში მას არათუ რაიმე დანაშაული, ერთი სამართალდარღვევაც არ ჩაუდენია. ასეთივე უმციკლოა მისი პროფესიული რეპუტაციაც. იმ დღიდან დაწყებული, როცა პრინტერის გარეშე გაზეთის გამოცემა გადაწყვიტა, დღემდე როგორც ორი ავტორიტეტული მედია გამოცემის, ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელს, არ დაუთმია მთავარი თავისუფლება პოლიტიკური გავლენებისგან. სწორედ ამიტომ უწოდებენ მას ქართული ჟურნალისტიკის სინდისს. სწორედ ამიტომ იქცა ის სინდისის პატიმრად და კრიტიკული მედიის სიმბოლოდ ამ ქვეყანაში. ფაქტია, რომ მზიას წინააღმდეგ ადგილი აქვს აი უკანონობების და აი დარღვევების ჯაჭვს. რომ არა მზია, გამოცემა როგორიც ახლა არის, ნეტგაზეთი და ბათუმელები, ასეთი გამოცემა არ გვექნებოდა. ეს აბსოლუტურად იდგა მის მხრებზე და მისი, როგორ გითხრა, მისი პირადი ტვირთი იყო, რომ გამოცემამ შეინარჩუნა დამოუკიდებლობა. ეს ამ ტვირთს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინდივიდუალურად და მარტო ეზიდებოდა. ძალიან ბევრი ცდუნება და რისკი იყო ამ გზაზე, რომ აი ეს სტანდარტი, რასაც ქვია დამოუკიდებლობის და არავის ინტერესის არ გატარების, შესაძლებელი იყო გაქცეოდა ხელიდან, მაგრამ არც ერთხელ არ გაუშვა ხელიდან აი ეს ძაფი და ზუსტად ამიტომ არის ეს გამოცემები ისეთი, როგორიც არის. მზია ამაღლობელმა მთელი შეგნებული ცხოვრება ადამიანის უფლებების დაცვას მიუძღვნა. ის 30 წლის განმავლობაში ჯერ თვითონ სწავლობდა და შემდეგ სხვებს ასწავლიდა, როგორ დავამარცხოთ დიქტატორი და დღესაც კი გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფელ მთისძირში, ქალთა მეხუთე პენიტენციურ დაწესებულებაში შესახლებული ამ ქვეყნის დემოკრატიული, ევროპული მომავლისთვის მუშაობს. იქიდან სხვებსაც მოგვიწოდებს, იბრძოლეთ სანამ გვიანი არ არის. 12 იანვარს მზია ამაღლობელი ქართული კრიტიკული მედიის სიმბოლოდ იქცა. ყველა კეთილსინდისიერი ჟურნალისტის, რომელსაც პროფესიაში სხვა არაფერი ესაქმება, თუ არა სილა გააწნას ავტორიტარებს, სახელმწიფოს მიმტაცებლებს, არჩევნების, ოქმების, ჩვენებების, მტრისა და მოყრის გამყალბებლებს და საკუთარი ქვეყნის ერთგულ მოდარაჯედ დარჩეს. რეჟიმი ამ სიმბოლიზმს ცხადად ხედავს და მზიას სახით მთელ დამოუკიდებელ კრიტიკულ მედიას სჯის. წინა თაობების პოლიტიკური ფეოდალების რეკორდებს აუმჯობესებს და საარქივო მასალებს ხერხემალში გადამტვრეული, სიკვდილს ძლივს გადარჩენილი თუ ვერ გადარჩენილი ჟურნალისტების შესახებ სამუდამოდ ამატებს ახალ ჩანაწერს. მზია ამაღლობელი, საქართველოს პირველი პოლიტპატიმარი ქალი ბოლო 30 წლის ისტორიაში. ცეცხლიანი გარქია!.